ღმერთის შვილები. ამ მოთხრობას ეს სახელი იმიტომ დავარქვი, რომ ოდესღაც, დიდი ხნის წინათ, ამ სოფელში ღმერთს ღამე გაუთენებია და რო წასულა, ასე დაურიგებია ხალხი. შვილებო, აბა თქვენ იცით როგორ კარგად იცხოვრებთ. იცოდეთ, ყოველ თქვენგანში ჩემი სული დგას და ეშმაკი ცდილობს შეგირყვნათ სულები. რაც უფრო მეტად აღყვებით მათ დურს და წაიბილწავთ სულს, მით მეტი ძალა დააკლდება ჩემ სულს, სატანას კი ძალა მიემატება. აბა წავედით, დალოცვილი იყავით შვილებო, სულებს გაუფრთხილდით, ნუ შეშინდებით, სულ არ აკტოვებთ, ჩემი თვალი ყოველთვის თქვენკენ იქნება. ღმერთი წასულა და იმ დღის მერე ამ სოფლის შვილები ღმერთის შვილებად იწოდებიან. ამ მოთხრობის მთავარი გმირებიც, რაღა თქმა უნდა ღმერთის შვილები არიან. ანდა რა ვიცი, იქნებ არც კი არის ეს სოფელი, იქნებ მთელ დედამიწას ერქვა მაშინ სოფელი, როცა ღმერთი აქ ბრძანდებოდა. ჩვენ ყველანი ხომ ღმერთის შვილები ვართ. ის სოფელიც, სადაც ჩვენი გმირები ღმერთის შვილები ცხოვრობენ, სიკეთითა და სიყვარულით განთქმული სოფელია. წინაპრები შვილებს გადასცემენ, ღმერთმა ჩვენ სოფელში გაათენა ღამე და დაგვიბარა. შვილებო, ყველა თქვენგანში ჩემი სული დგას. ეშმაკი კი ცდილობს, თქვენი თავი წამართვას და ასე ლამობს ჩემს დაუძლურებას, კეთილად მოიქეცით, ნუ მიეყიდებით ეშმაკსო. ასრულებდა კიდეც მთელი სოფელი ღმერთის დანაბარებს, მაგრამ იმ ძლავრა სატანამ, იმისი ხელი ამ სოფელსაც მოსწვდა. მაინც ცდილობდნენ ღმერთის გზით სიარულს და რას არ იგონებდნენ, რომ შვილები კეთილი კაცები გამოსვლოდათ. ვიღაც ამურჩია, ჩვილს რო ჭიპლარს მოვაჭრით, გავაშროთ მზეზე და როგორ კაცსაც ჩავუდებთ ჯიბეში, შვილებიც ისეთები დაიზრდებიანო. მოეწონათ, ძალიან მოეწონათ. რაღაცით ხო უნდა დაამარცხონ ეშმაკი, როგორღაც ხო უნდა გაზარდონ კარგი შვილები. აჩენენ შვილებს, აჭრიან ჭიპებს, აშრობენ მზეზე და მერე ზოგი მღვდელს უდებს ჩუმად ამ ჭიფს ჯიბეში. სანამ სუ დახოცავდნენ და გაკრეჭდნენ მღვდლებს, ზოგი თავადი შვილებს, სანამ სუ დახოცავდნენ და გადაასახლებდნენ თავადებს. ზოგით შეძლებულ ხალხს უდებს ჩუმად ჯიბეში ჩვილის ჭიფს, სანამ სუ დახოცავდნენ და გააკულაკებდნენ შეძლებულ ხალხს. ზოგი პოეტებს, წერლებს და ხელოვან ხალხს უდებს ჩვილის ჭიფს ჩუმად ჯიბეში, სანამ სუ არ დახოცავდნენ და არ გადაასახლებდნენ ხელოვან ხალხს. აღარავინ დარჩა კაცური კაცი, ვის ჯიბეში ჩვილის ჭიპი უნდა ჩადო, რომ შემდეგ შენი შვილიც იმას დაემსგავსოს, იმასავით კარგი ქართველი გაიზარდოს. იმ სოფელში, სადაც გადმოცემით ღმერთს ღამე გაუთენებია, სწორედ იმ დროს გაჩნდა ორი ვაჟი, როცა ქვეყანაზე სატანა ბობოქრობდა. დასხდნენ მამები, დალიეს ვაჟების სადღეგრძელო. ერთს ბაყდარი დაარქვეს, მეორეს საბყარი. იმათი მოჭრილი ჭიპებიც გამოაშრეს მზეზე. სხედან და ფიქრობენ, ვის ჯიბეში ჩააწყონ თავიანთი ვაჟების ჭიპები. იფიქრეს და მოიფიქრეს. ქვეყანას დევივით ბიჭები სჭირდება, დევი ძლიერია და თანაც კეთილი. დევივით ბიჭები თუ გვეყოლება, კეთილებიც იქნებიან და მტერსაც ადვილად მოერევიან. თანაც ღმერთმა ხო დაგვიბარა, არ შეგეშინდეთ, თვალებით თქვენკენ ვიყურებიო. იმ ჩვენს დევებივით ბიჭებს ღმერთი თავის სულსაც ჩაჰბერავს და ღმერთის სულის მატარებელი დევივით ბიჭი, როგორი სანახავია, ჰა? მოდი მტერო მერე ჩვენზე და აქ დაგხვდება ჩვენი ქვეყანა და აქ დაგხვდებიან ჩვენი ბიჭები. ბაყდარის და საბყარის მამები შეთანხმდნენ, რომ დევი იპოვონ სადმე, თანაც დაძინებული. აბა გაღვიძებულ დევს მტერმა ჩაუყო ჯიბეში ხელი. საშიში საქმეა ძალიან, დევი ხო კეთილია და ისედაც გაბრაზებულია, ეშმაკებმა რო ჩაიგდეს ხელში ქვეყანა, იშვიათად გაჩნდება აქა-იქ. ცოტანიღა დარჩნენ, მაგათაც რა ქნან, თორე დედას უტირებდნენ ეშმაკებს. თანაც ეშმაკური ხრიკებისა არაფერი გაეგებათ და ერიდებიან მაგათთან შეხვედრას.
ეშინიათ კაცო, თავს ზემოთ აღარც მაგათა აქვთ ძალა, ეშმაკების დროა. ეთილი კია, მაგრამ მაინც საშიშია მასთან შეხვედრა. დავუშვათ, იპოვე დაძინებული და ჭიფს უდებ ჯიბეში. გაიღვიძა, არ გაგიჟდება, არ გადაირევა, რა იცის იმან, კაცი ხარ თუ ეშმაკი ხარ. ახლა ხო ეშმაკებმა კაცების სახე მიიღეს და ისე დადიან. რაქნას ამ საწყალმა დევმა, ვეღარ გაიგო, ვინ ეშმაკია, ვინ კაცი. რა ვქნათ კაცო, ჰა? ბჭობენ ბიჭების მამები. რო გაიღვიძოს არ გეტყვის, შეშობილ ძაღლო, რაზე მქურდავ, დედამიწაზე სამართალი სულ გამაილიაო, დაძინებულ დევს ორ ჯიბეში ხელებს მიფათურებო, ჰა? რას ეტყვი მერე? დევი დედი შენი სამამეთქი. გეტყვის მქურდავ და კიდევ ამლანძღავო? ქურდავ, თორე ჯიბეში სულ ოქროს თუმნიანები გიჩხრიალებს მეთქი. მარა საშვრებიო? გკითხავს. ამასა და ამას ვშვრები მეთქი. დევი ხარ და უნდა გაგვიგო მეთქი. გაგვიგებს? გაგვიგებს, მარა სიზამს. დევი ისეთი კეთილია, რო. წავიდნენ ჩვენი ბიჭების მამები, წაიღეს ჭიპები, იპოვეს დაძინებული დევი. ბაყდარის მამამ მარჯვენა ჯიბეში ჩაუდო ჭიპი, საბყარის მამამ მარცხენაში. დევს არც არაფერი გაუგია, ისე მშვიდად ეძინა, ისე კეთილად ხრინავდა, თანაც მთვარი შუქი ეფინა სახეზე. წამოვიდნენ ვაჟის მამები გულმშვიდად. დაიწყეს ბალღებმა გაზრდა, მაგრამ ბაყდარი მართლა დევივით ბიჭი გაიზარდა. საბყარი კიდე ნაცარქექიასავით. ბაყდარი როგორც დევს შეეფერება, ისე დადის. საბყარი ვერა, პატარა არის და ვერ დადის ისე. გული დიდი აქვს საბყარს, მაგრამ რას აჯობებს ბაყდარს? საბყარს სულ ბაყდართან ჩხუბის წადია, ის კი ამის მიზეზს არ აძლევს. ერთხელაც ადგა და ისეთ ადგილას დაწვა საბყარი, რომელ გზაზეც ბაყდარს უნდა გამოევლო. ისეთი ადგილი შეარჩია, აქეთ იქით კლდა იყო, ბაყდარს რო გზა გაეგრძელებინა, საბყარისთვის უნდა გადაებიჯებინა ზემოდან. შენ ვის გაუბედე გადაბიჯებაო და ხანჯლის გაყრას აპირებდა საბყარი. წევს საბყარი, ვითომ მთვრალია და სძინავს. ელოდება, როდის გამოივლის და გადააბიჯებს ბაყდარი. აჰა გამოჩნდა კიდეც. მოვიდა, დახედა, ჩაიმუხლა. აქ სად დაგძინებია, შენი ბაყდარი გენაცვალოს. ჩაილაპარაკა, ბალღივით აიყვანა და შინ მიიყვანა მძინარე საბყარი. სხედან საფიხვნოში მზის გულზე საბყარისა და ბაყდარის მამები და ბჭობენ. არა, ჯერ დიდხანს ფიქრობენ, მერე ბჭობენ. ნამდვილად გახვრეტილი ჰქონდა დევს ჯიბე. ამბობს საბყარის მამა. რომელი ჯიბე? რომელშიც მე ჩავუდევ ჭიპი. შენც ამბობ რა იცი რომ გახვრეტილი ჰქონდა. ვერ ახედავ საბყარს, ბაყდარივით დიდი გაიზარდა? იქნებ მარცხენა ჯიბეს არა აქვს ძალა. გახვრეტილი ჰქონდა და ეგ არის. თავიდანვე უნდა მეფიქრა და მეც მარჯვენაში ჩამედო, მაგათ მარცხენა ჯიბეები ყოველთვის გახვრეტილი აქვთ. ეგ საიდან გაიცი კაცო? იქიდან ვიცი, რო თხილი უყვართ. თხილი რა შუაშია? იმ შუაშია, რომ მარცხენა ჯიბეში იყრიან, პრივიჩკა აქვთ ეგეთი, სუ იმ ჯიბეში უდევთ ხელი. ამოივსებენ ჯიბეს თხილით და წარამარა აბა ჩაიყავ ხელი როგორია. გაიხევა, მარა იქნება. მარჯვენაშიც რო ჩაიყარონ, ვითომ რა მოხდება, აღარც მარცხენას დაადგება ისე ძალა. საქმეც მაგაშია, ორივე ხელი თუ ჯიბეში ჩაიყო, შეხვდება ვინმე ჩვენნაირი, ან უფრო უარესი და სანამ ის ჯიბეებიდან ხელებს ამოიღებს, ამოუნაყავს ხვირპირს, ფრთხილობს, რაქნას. ღალატიანია ეს ქვეყანა. თხილის ჭამა უყვარს და მარცხენაში იყრის, რომ მარჯვენა მზად ჰქონდეს. ჰოდა იაროს ეგრე ჯიბე გამოხეულმა. შენ რა გენაღვლება რა? გაგიმართლა. აბა შენ ჩაგედო ბაყდარის ჭიპი მარცხენა ჯიბეში, თუ ეგრე გულდამშვიდებული ილაპარაკებდი. გაჩუმდნენ. მზემ დააცხუნა, მაგრამ ამ დროს ბაყდარი წამოადგათ თავს და თავისი მხარბეჭით მზეც დაუჩრდილა. ბაყდარი რო წავიდა, საბყარის მამამ მეგობარს საიდუმლოდ გადაულაპარაკა. შენ ეჭვი ნუ გაქვს, ის ჯიბე ნამდვილად გახვრეტილი ჰქონდა დევს,
გზაში ჩემი ბალღის ჭიპლარი გაუვარდა, უკან ამ დროს ნაცარქექია მისდევდა, აიღო, ატრიალა, ატრიალა, ჯერ გადაგდება დააპირა, ეს რაღა ჯანდაბა არიო. მერე იფიქრა, რა ვიცი, როდის რაში გამომადგეს, დევს ჭიპლარი გააგდებინე, ისიც მადლიაო. ჩაიდო ჯიბეში და ანდე რაღა ნაცარქექია და რაღა საფყარი. მაიცა, თუ მაგას ნაცარქექიას გული გამოჰყვა, მერე ნახე მაგის ვაშკაცობა. არა, გული იცოცხლე მაგარი აქვს. დუნია ხალხი რო დაეცეს საჩხუბრად, არ შეუშინდება. ჰოდა აგაშენა ღმერთმა, თუ ჩემი ბაყდარი და შენი საფყარი დამეგობრდებიან, ვერც მტერი მოერევა ჩვენს ქვეყანას და ვერც ეშმაკი. თავარია ღმერთმაც გადმოგხედოს. ღმერთი ყოველთვის გვიყურებს. აკი უთქვამს კიდეც ჩვენ სოფელში რო ღამე გაუთენებია, ხალხო, მე მივდივარ, მაგრამ შიში ნუ გექნებათ, თვალი ყოველთვის თქვენზე მექნებაო. ეგრე უთქვამს, ეგრე. დაუდასტურა საფყარის მამამ და ორივემ კმაყოფილი სახით გახედა ბაყდარს და საფყარს, რომლებიც რაღაცას უყვებოდნენ ერთ ურთს და გულიანად იცინოდნენ. ომი დაიწყო. აირია სატანის მოდგმა. ჯერ შუაგულ ერთმანეთში გააჩაღეს სიკვდილის კალო. შეყარეს ამ კალოზე ღმერთის რჩეული ერისშვილები, ებრაელები და ლეწეს. ებრაელების ხოცვა ჟლეტა სწორედ იმის ნიშანი იყო, რომ სატანა უხდიდა ღმერთს სამაგიეროს. ადამიანს გულით ვინც ძალიან უყვარს, ის უნდა მოუკლა, თუ გინდა გული დასწყვიტო. სატანაც ჟლეტდა ებრაელებს ღმერთის გულის მოსაკლავად. მერე, რა კი ერთი სატანა სიკვდილის კალოს გააჩაღებს, აღარც მეორე ჩამორჩება და ლეწავენ. იმ ჩვენი სოფლიდანაც, სადაც გადმოცემით ოდესღაც ღმერთს ერთი ღამე გაუთენებია, კაცი არ დატოვეს, ვისაც თოფის ხელში დაჭერა შეეძლო. ბაყდარიც წაიყვანეს, საფყარიც. მაგრამ ბაყდარი მეორე დღეს გზიდან მობრუნდა და სახლში დაიმალა. დიაცი ხო არა ხარ, ველა წავიდა და შენ რას იმალები, გაუწყრა მოხუცი მამა. რისი გეშინია, სხვა თუ მოკვდება შენც მოკვდი. სირცხვილიანის ყოფნას სიკვდილი სჯობია. სიკვდილისა არც მშინებია და არც მეშინია. ჩაიბუზღუნა ბაყდარმა. აბა მარა ღმერთი გიწყრება, რო სახლიდან ფეხს აღარ ადგამ. მე რო იქ წავიდე, ჯერ ერთი ხალხი სიცილით დაიხოცება, გიტლერის სამიზნე გამააგზავნა სტალინმაო და ეგრეც იქნება. ძალიანაც რო უნდოდეს ტყვიას რო ამცდეს, აბა შამამხედე, საით ამცდება. აქ დამცინით, მზეს უჩრდილავ სოფელსო და გერმანელები ხო სიცილით დაიხოცებიან მე რო დამინახავენ. არ მეშინია მეთქი სიკვდილისა, ხალხის დაცინ ვისა მეშინია. ბაყდარი გაჩუმდა. მამამისმა თუთუნი შეახვია გაზეთში და გააბოლა. ერთი თვე არ გამოსულა ბაყდარი სახლიდან გარეთ, რომ სოფელსაც არ დაეცინა, შიშარა ყოფილა, ომში არ წავიდაო. საფყარის წერილები მოდიოდა, იწერებოდა, ხომ არ იცით ბაყდარი რომელ მხარეს იბრძვის, მისამართი გამომიგზავნეთ, რომ წერილი მივწეროო. აქედან სწერდნენ, არ ვიცითო. მერე მძიმედ დაჭრილი და გახეიბრებული მაიყვანეს საფყარის სახლში. ბაყდარისა ვერაფერი შევიტყვეო, წუხდა. ღამე ინახულა ბაყდარმა საფყარი. შენც დაჭრილი ხარ, გაუკვირდა საფყარსა და შეათვალიერა, სად იყო ხელში თუ ფეხში გახეიბრებული ბაყდარი. არ წავსულ ვარ, მოკლედ მოჭრა ბაყდარმა. როგორ თუ არ წასულ ხარ? დასაცილს დამიწყებდნენ და იმადა. დასაცილს რაზე დღა დაიწყებდნენ. აბა შამამხედე, რას ვგავარ? რას ჰგავხარ და ღმერთის ნათლულს? უთხრა საფყარმა. ორივე გაჩუმდა. აბა, მშვიდობით იყავ, წამოდგა ბაყდარი. მაიცა, ვისაუბროთ, რა გეჩქარება? მეჩქარება. ცად გეჩქარება. ვინ ჩენ ეგრე დაგჭრა და სისხლი გადინა, იმის დედა უნდა ვატირო. თქვა და წავიდა. წავიდა. ღამე გაიპარა სოფლიდან. ომის კალო გახურდა და გახურდა. ეშმაკებმა გალეწეს და გალეწეს ახალ-ახალი ძნები. სოფლებში მოდიოდა მონატრების წერილები, მოდიოდა გარდაცვალების დეპეშები, მოდიოდნენ ხეიბრები, ზოგი უფეხოდ,
ზოგი უხელოდ, ზოგი როგორ და ზოგი როგორ. ცოცხალი კაცის მოსვლა მაინც დიდი სიხარული იყო სახლში, მაგრამ ბევრი თუ გამოჯანსაღდა, ბევრმა დეპეშის ნაცვლად შინ სიკვდილით აატირა ცოლ-შვილი და დედ-მამა. ღვთისნებით საფყარი წამომჯობინდა, ხარგუთანიც გამართა, მოხნა, დათესა, მომკო ყანა, გალეწა ღვთის გამბოძებული პურის ძნა, კაცურად გალეწა და არა ისე, როგორც სატანებმა გალეწეს მილიონები ეშმაკის კალოზე. საფყარმა პურის ძნა გალეწა, მზე გაანიავა, ხორბალი მზეზე გაფინა, წისქვილის ბორბალი დაატრიალა, ხვიმრიდან ფქვილი ამოიღო, შინ მიიტანა, დაჯდა და თუთუნი გაახვია გაზეთში. გააბოლა და ვიღაცამ იკივლა. ძია საფყარ, ბაყდარის წერილი მოგივიდა. ახლა ბაყდარი იწერება, მოგიკითხავ ძმაო, უშენობა მომენატრა. წერილის წერისთვის დიდი დრო არა მაქვს, ხო იცი მეომარი კაცის ამბავი, ამბების მოსაყოლად ვინდა გაცდის. ვჩქარობ, მაგრამ ერთი ამბავი როგორმე მაინც უნდა მოგწერო, სანამ სანგარში ვზივარ. წეღან ჩამთვლიმა და ისდევი არ დამესიზმრა, შენ რომ ფრონტიდან მწერდი ხოლმე. მოვიდა და მეკითხება. კაცს ვეძებ და ხო არ დაგინახავსო. მე ჯერ კაცი მეგონა და არ შამშინებია, გაბრაზებულმა შევუმზირე. ვერ ახედავ ამ ბრძოლის ველს, საითაც გაიხედავ ზოგან ცოცხალ კაცს დაინახავ და ზოგან მკვდარს. არაო მითხრა. ერთ თვეზე მეტია აქ დავეხეტები და იმ კაცს ვერც ცოცხალს წავაწყდი და ვერც მკვდარსაო. რომ მთელი ბრძოლის ველი მოგივლია იმის გულისათვის. ერთი დაბეჩავებული ჩია კაცი იყო. მერე რაღამე მომადექი იმის საძებნელად. ხო ხედავ, დღეს რომ ამ სანგარში ვწევარ, ხვალ სად მომხვდება ბრმა ტყვია, აბა რა ვიცი. წადი ძმაო, თავი დამანებე შენნაირი ნახე მეთქი. ჩემნაირობას რო გატყობ, იმიტომაც გეკითხები შენო. შენნაირობა რა შემატყვე მეთქი. აქ კი გული მომივიდა და თოფი შევაყენე. გაიხედ გამოიხედე, თუ ამ ბრძოლის ველზე შენნაირი დევკაცი იყოსო. აქ კი გულმა რეჩხი მიყო. შენნაირები მაშინ იზრდებიან, როცა იმათ მოჭრილ ჭიპლარს დევს ჩაუდებენ ჯიბეში. გავჩუმდი, აბა რაღა უნდა მეთქვა, განა არ ვიცოდი ჩემი და შენი ჭიპების ამბავი. გიტლერის დედავატირე ესომი რო გამართა და ხალხს მოსვენებას აღარ აძლევს, თორე ახლა მე და შენ ერთ კაი მდინარის პირას არ უნდა ვისხდეთ, დიდი ხე გვიჩრდილავდეს სუფრას, გვერდზე პატარა კოცონი გვენთოს. დინარიდან თვითონ ამოხტებოდნენ თევზები, იმ კოცონის ღადარში გადაგორ გადმოგორდებოდნენ და პირის დაღების მეტიც აღარაფერია საჭირო. თანაც წითელი ღვინოებიც გვედგეს იქი-აქა დოქებით. სხვა აბა რა გვინდა მეტი, ჰა? გვინდა, როგორ არ გვინდა, შევუმზირე. დევი ცოტა არ იყოს შეცვა ჩემს შებღვერვაზე. ეტყობა იწყინა. ამ დალოცვილიშვილს, ამ გაგანია ტყვიების როლაში, კაცმა რო არ იცის, ფეხზე მდგარს მოხვდება თუ მინდორზე დაწოლილს, იმ ჩემი მოსისხლე გიტლერის ტყვია. ხედავ რა სუფრების სარჩევში შევიდა. ნახე დევო, როგორ შემომიბღვირა. ეს ალბათ გაიფიქრა. ისე კი ჩემი გულის მოსალბობად დაამატა. კაირმის მწვადებიც. არც ეგ. წყრები და ხოხბები. არც ეგ. მეტი რაღა, შეკაი კაცო. დევი ვარ. ამ გაგანია გიტლერის ომში მეტი რა ვქნა. რა ქნა და წეღან რო კაცი ინატრე ისა. აბა საფყარის გარეშე ჩვენ ქეიფს რა ეშხი ექნება, თანაც შენი მოსისხლე გიტლერის ტყვიით დაჭრილია კაცი და სახლში წევს. ვაი შენ ჩემო დევის თავო. წაიშინა დევმა უშველებელ თავში ხელები. გაიქცა გამაიქცა, მინდორში რაღაც ბალახს ეძებდა. ამის დანახვაზე გაუხსნეს გერმანელებმა იქიდან ცეცხლი. დევო დაწექი. დაწ ექი, გავძახე სანგრიდან. როგორც შენ არ გესმოდა იმ წუთში ჩემი ნათქვამი, ისე იმას. მანამდე ირბინა, მანამ რაღაც ბალახი არ მომირბენინა სანგარში. ეს ბალახი საფყარს გაუგზავნე კონვერტით. მე იმასთან ვალში ვარ, ცუდი ჩვევა მქონდა. წარამარა მარცხენა ჯიბეში ვიყრიდით ხილს და ხელის ჩაყოფა ამოყოფით გავიხრიტე კიდეც. გავიხრიტე და გამვარდა სადღაც საფყარის ჭიპი. იმის მერე კი დავეძებ ნემსა და ძაფს.
მაგრამ საფყარი რო შენსავით დევგარეული ვერ გაიზარდა, ვინ იცის, როგორ დარდობს გულში. ისე ერთი კი მინდა გაგიმხილო, კაცის საზომი სული და გულია. ძალიან დევურადავლაპარაკდი აი. გაუგზავნე ეს წამალბალახა, დალიოს ამის ნახარში და ნუღარაფრისა შეეშინდება, სანამ ცოცხალია არ მოკვდება. ამ დროს ატყდა დიდი განგაში, სროლა, ერთი უშველებელი და გაუთავებელი წივილკივილი. ვინ სად გავრბოდით აღარ ვიცოდით. ისდევით სადღაც დამეკარგა. ბრძოლა რომ მიწყნარდა, ჯერ ცოტა სული მოვითქვი. მერე თავპირსა და ტანზე დავიწყე ხელებისმა, დაჭრილი ხო არა ვარ, სისხლი ხო არ ცამაცხია მეთქი. ლოყის ქვემოთ იმდევის მოტანილი წამალბალახა არ მაქვს შემხმარი. ღმერთო დიდებულო, რა ქარცეცხლში არ ვიკოტრიალე და ეს ერთი ბეწო ბალახი მეჩამხუტებია, რო არ დამკარგოდა. ხოდა წერილთან ერთად გიგზავნი. ოღონდ წამლობის წესი არ დაგავიწყდეს, რაც დევმა მითხრა სიტყვა სიტყვით გიწერ. ეს ბალახი მოადუღოს საფყარმა, იმის ნახარში დალიოს და ნუღარაფრისა შეეშინდება, სანამ ცოცხალია არ მოკვდებაო. აბა შენ იცი. ერთი კი გავიფიქრე, მოდი ამ წამალს არ გავუგზავნი მეთქი, მაგრამ ეტყობა შენ უფრო გიშველის. მე რა, ბრძოლის ველზე როა კაცი გასული, მანამ ცოცხალია, ხო იცი არ მოკვდება. ეგ არის ჩვენი წამალი. ფრონტის ხაზი. შენი ბაყდარი. 1944 წელი. ჩემო ბაყდარ, გწერს შენი საფყარი. მივიღე შენი წერილი, რამაც ძალიან გამახარა. მეტი რაღა უნდა გაგეხარდეს სნეულ კაცს ამ გამოყრუებულ სოფელში. შენ გახსოვს რა ტკბილი დრო იყო, როცა ჩვენი სოფელი ახალგაზრდობით იყო სავსე. ახლა რა, ყველანი ომში არიან გაკრეფილნი. მარტო შენი აქ არ ყოფნა რად ღირს. ნახევარი სოფელი შენ გეჭირა. მარცხენა ფეხი რო ლაზარიან თუბანში გედგა, მარჯვენა სოფლის მეორე მხარს გუჯიან თეზოში გქონდა ჩადგმული. ხალხი და ცხვარძროხა შენ ფეხებ ქვეშ მიმოდიოდა. ცხენებსაც შენს ფეხებ ქვეშ დავაჭენებდით. ერთხელ, ხო გახსოვს, ფრანგი მთასვლელები ამოვიდნენ და ჩვენი სოფლის თავზე რო საყორნეგორაა, იქ გაშალეს კარავი. შენ იმ დღეს იქ არ იყავი, მეორე დღეს მოხვე, ხო გახსოვს. ფრანგებმა მთელი ჩვენი სოფელი ჩამოიარეს, თავისი ფოტოაპარატები აჩხაკუნეს, თან თავის ენაზედაც აჩხაკუნებდნენ რაღაცას. ძველებური ხმალხანჯლები გამოგვატანინეს და ისინიც ხან თვითონ აჩხაკუნეს, ხან ჩვენ გვაჩხაკუნებინეს, სურათების გადასაღებად. რა თქმა უნდა, 100 წლის ბებრებსაც აჩხაკუნებინეს თავისი გამომხმარი ძვლები, იმათ ხო უღეს და უღეს. ტარფარტენაც აჩხაკუნებინეს ჩვენ ქალებს, მოკლედ, ის დღე სულ ჩხაკუნ-ჩხაკუნში გავატარეთ ჩვენ და ფრანგებმა. საღამოს ჩვენებური ჟიპიტაურიც ვაჩხაკუნეთ და კმაყოფილებიც აჩხაკუნდნენ თავის პალატკებში. ჩვენც დავწექით მთელი დღის ნაჩხაკუნებლები და დაღლილ დაქანცულნი. ბებრებიც წვანან, მაგრამ ისი აქვთ ძვლები დაღლილი, არ აძინებს სოფელს იმათი ძვლების ჩხაკა-ჩხუკი, ეტყობა საწყლებს მარილები აუმუშავდათ. აჰა კარგი, მაგათი ძვლების ამბავი გასაგებია, მაგრამ ეჩემ გულიც რო ერთ ამბავშია, გამუდმებით ჩხაკუნობს და არ მაძინებს. მაშინ არ მინდოდა შენ გამოგტყდომოდი. გულაყრილები ვიყავით ერთ ურთზე, მაგრამ თურმე გულის გულში რა სიყვარული იმალება, არავინ იცის. ხორციელმა, თორემ ღმერთმა ისიც კი იცის, გულის გულში რო სიყვარული იმალება, აი იმ სიყვარულის გულის გულში რა სიყვარულია და იმ სიყვარულის გულის გულში რა სიყვარულია. ხოდა ჩემს გულის გულშიც დიდი ადგილი გჭერებია მაშინ, თურმე იმიტომ მიღონდებოდა, მიჩხაკუნებდა გული. ფიქრობ, ეს ამოდენმა სოფელმა ვიჩხაკუნეთ ფრანგებთან ერთად, რა იქნებოდა ღმერთო, შედალოცვილო, ბაყდარიც ჩვენთან ერთად ყოფილიყო დღეს, იმასაც ენახა ჩვენი ჩხაკუნი, უფრო ლამაზად და გემრიელად არ ვიჩხაკუნებდით? რა არის ვითომ, ფრანგებს რო თავის საჩხაკუნოები ჰქონდათ და იმით გვაწონებდნენ თავებს, ნახეთ ჩამორჩენილებო და ბრიყვებო, ჩვენ როგორი საჩხაკუნოები გვაქვს, თქვენ ხო არა გაქვთ ისეთებიო. გრძნობდი, განა არ ვგრძნობდი იმათი გულის ნაფიქრალს, მაგრამ რა გინდა რო ქნა.
ფრანგების მამებმა ჭკვიანურად აჩხაკუნეს თავიანთი შვილების ჭიპები, მამა შენმა და მამა ჩემმა კი, დაგვაჭრეს თუ არა ჭიპები. იმ წუთას მოკურცხლეს დევის საძებნელად. იპოვეს, განა არ იპოვეს, აბა თუ ვაშკაცებია, ფრანგების მამებმა იპოვონ დევი, თანაც ჩაძინებული, ჩაუწყონ აბა ჯიბეში ჭიპები. ერთით ვნახოთ და იმ დროს გაიღვიძოს დევმა, ფრანგებს რო იმის ორივე ჯიბეში ხელები აქვთ ჩაყოფილი. ჰო, სწორედ მაგ დროს გამოიღვიძა დევმა. ხედავს და თანდათან ცეცხლი ეკიდება. როგორია, კაცი ხარ თუ დევი ხარ, წევ ხარ და გძინავს, თანაც იქნებ რა სიზმარს ხედავ. უცებ რაღაც გაღვიძებს და რას ხედავ. დევს ჯერ ალბათ ისევ სიზმარში ჰგონია თავი, მაგრამ არა კაცო. ოჰ არა დევო, ცხადია. კარგად გაახილე თვალები. ორ კაცს შენს ჯიბეში აქვს ხელები ჩაყოფილი. რას შვებით აქ? ყვირის დევი. ჩვენა ბატონო დევო, ამათ შიშით ჩაიფსეს და ხმას ვეღარ იღებენ. თხილს ამპარავდით ჯიბიდან არა? უფრო გაბრაზდა დევი, რა კი იმისთვის თხილი ოქროსაც ჯობია. ოქრო სულაც არ აინტერესებს, თორე ხოი შოვიდა, წავიდოდა, ნემს და ძაფს იყიდდა და იმ გახვრეტილ ჯიბესაც გაიკერავდა. საიდანაც ღმერთმა იცის, რამდენი თხილი ეკარგება. თხილი ჯანდაბას, ჩემს ჭიბს უფრო ვჩივი. ეს ამბავი იქით იყოს, არ მივიდნენ ფრანგების პაპები თუ მამები დევთან, სხვა გზით წავიდნენ და აგე, როგორი საჩხაკუნოები გააკეთეს იმათ შვილებმა. აი ამაზე მიჩხაკუნებს გული. ფრანგებს მშვიდად სძინავთ ჩვენი სოფლის თავგაშლილ პალატკებში. ჩვენს სოფელს ბებრების ძვლების ჩხაკუნი არ აძინებს. მე გული მიჩხაკუნებს, რომ შენ დღეს აქ არ იყავი. ერთი დაენახე რა, თუ ისე ამაყად დაგვიწყებდნენ ცქერას. აი, ამ გულის ჩხაკუნში ჩამეძინა და ისე აგიხდეს ყველა ნატრა და ნატრის სიხარული, როგორც მე მეორე დილით გავიხარე შენი მოსვლით. დილით რაღაც ჩოჩქოლმა გამომაღვიძა. წამოხვდი, გარეთ გამოვედი და რას ავხედავ. შენ შენებურად გაბოტიტებულით გახარ სოფელში, მარჯვენა ფეხი ლაზარიანთ ბოსტანში გიდგას, მარცხენა აღარ მახსოვს, გუჯკიანთ ბოსტანში თუ შუღლიანთ ბოსტანში, ეგენი ხო გვერდარიან. შეიძლება ორივეშიც გიდგას, ფეხი რა გასაკვირია მაგ ხელა გქონდეს. თავი გაქვს იმხელა, შენი თავის გამოისობით ჩვენ სოფელს მზე არ ადგება. ტყუილა და გაქვს ბოსტნები, არ უშვებ შენი თავი მზის ჩრდილს და რა მწვანილი მოვა. გახსოვს, საფიხვნოში მზეზე ძვლების გასათფობად დამსხდარი ბებრები რომ გეხვეწებოდნენ ხოლმე. შვილო, შენ და პატარავებას, გაზრდას როგორ ღაგეტყოდნენ. ცოტა ხანს თავი გვერდზე გადასწიე, მზე მოგვადგეს, ძვლები გავითფოთო. გახსოვს, წიწილები სხვა სოფელში მიჰყავდათ შენი თავის შიშით, უმზეურში არ გაიზრდებიანო. სამაგიეროდ, სიცხეს რო დაიჭერდა ივლის-აგვისტოში. ოჰოჰოჰო, მეწოდებოდი პირდაპირ. ხე ჩვენ სოფელში არ არის და ერთადერთი საჩრდილობელი შენიყავი. ვინღა არაფარებდა შენი თავის ჩრდილ ქვეშ თავს. ძროხებს რო უკანალში ბზიკები შეუსხდებოდნენ და აწამებდნენ, როგორ დარბოდნენ შენ გარშემო, თან ატეხილი ბუღები დასდევდნენ და ახლაც გული მიკვდება, რო წარმოვიდგენ ზაფხულობით რა დღეში იყავი. ღამე ხო შეკლული ჰყავდი ბალღებს. ძია ბაყდარ, მოგვიწყვიტე რა ვარსკვლავები, მოგვიწყვიტე რა მთვარე. ჰო, ისევ იქით გადავუხვიე, არა უშავს. შენ რო იმ დილით შენი მოსვლით გამახარე, მაგას საიქიოს იქით თუ კიდევ საიქიოა, მაშინაც ვერ დაგივიწყებ. დგახარ გაბოტიტებული და გარშემო ფრანგები გეხვევიან ყაყანით, ჩხაკუნით, ერთმანეთს რაღაცას ხმამაღლა უმტკიცებენ. გიდი, რომელმაც ქართული იცის, სიცილით ამშვიდებს. რა გული მომithმენს, რო არ გავიგო რას უმტკიცებს ეს გოგო ფრანგებს, რომლებმაც გუშინ მთელი დღე გვაჩხაკუნეს. რა უნდათ, რატო არიან ასეთი აღელვებულები? ვეკითხები თარჯიმანს. ბაყდარზე გადაირივნენ. რა უნდათ მერე ბაყდარისაგან? იძახიან, ეიფელის კოშკიაო. მერე და თვითონ ჩვენზე კარგად არიციან, რომ ეიფელის კოშკი საფრანგეთშია და აქ რა უნდა? თანაც ხო ხედავენ, რომ კაცია. ხედავენ, მაგრამ მირაჟი ჰგონიათ, ამტკიცებენ თავისი დგომით, სიმეტრიით, ისე ჰგავს ეიფელის კოშკს. ნამდვილად აქ მოგვეჩვენა, ოღონდ კაცის სახითო.
რა ვქნა, როგორ დავიჯერო, რომ ბაყდარიაო. შენ მაგის დარდი ნუ გაქვს, ახლავე დავაჯერებ. როგორ? ქალები გვერდზე გაიყვანე და ზურგით დადექით. თარჯიმანმა ჩემი სოფლელი ქალებიც და ფრანგებიც მოფარებულში გაიყვანა. ბაყდარ, შემოგძახე, რა გინდა? დაიხარე, ყურში რაღაც უნდა გიჩურჩულო. შენ დაიხარე. მე გიჩურჩულე, ხო გახსოვს რა. ისიც ხო გახსოვს კინაღამ მუშტი რო ჩამარტყი. ამდენ ხალხში ეგ როგორ ავქნაო. მერე ხო გახსოვს კიდევ რა გიჩურჩულე. არიზამ და იმ გოგოსთან სათხოვნელად აღარ მიგეგზავნები მეთქი. მეტი რა გზა გქონდა, შენც ადექი და სახალხოდ მოშარდე. პირობა არისო, მითხარი და ხელი დავარტყით. დავუძახე თარჯიმანს და ვეუბნები. გადაეცი ამ პატიოსან სტუმრებს. დღეის მერე ბაყდარს ცილი აღარ დასწამონ. სად გაგონილა, ან რომელ ისტორიაში წერია, კოშკი და თანაც ეიფელის კოშკი იმას აკეთებდეს, რაც ახლა ბაყდარმა გააკეთა მეთქი. ატყდა სიცილი, მაგრამ რა სიცილი? მერე ისევ ჩხაკუნი ატყდა. გუშინდელი ჩხაკუნი მონაგონი იყო ისეთი. მაგრამ ახლა კიდევ გაჩნდა პრობლემა. ფოტოკამერებში ვერ გტევდნენ. ხან რა იღონეს და ხან რა. იმ ღამესაც ტკბილად ვიჟიპიტაურეთ და დილით თბილად დავემშვიდობეთ. ეგეთი კარგი ხალხი, ის ფრანგები რომ იყვნენ, კარგა ხანია არ მინახავს. ფოტოსურათიც ბევრი გამოგვიგზავნეს. ყველანი კარგები ვიყავით იმ სურათებშია. ლამაზები, უფრო ლამაზები ვიდრე ვართ, კეთილად ჩაჩხაკუნებულები. ღმერთმა კეთილად აჩხაკუნოს იმათი ჯიში და მოდგმა. ღმერთმა არქნას იჯიბე გახრეტილი დევი მიეხეტოს იმათ ქვეყანაში, თორე წუთი სოფლისას რას გაიგებ, ხო იცი რა მოსდევს დევის ჯიბეში იღბლისათვის ხელის ჩაყოფას. თანაც ხო შეიძლება, იმ დევს მეორე ჯიბეც გამოეხვრიტა. არ გახსოვს რა ხშირად ამბობდა ხოლმე ბათირაული, სიბერეზე გამწარებული. ჯიელებო, დავბერდი, ჩემს იღბალს რა ვუთხარ, ისეთ დროს მიწია სიბერემ, როცა ქვეყანას ავანჩავანი გავუგე. აფსუშ ჩემო იღბალო, როგორ გამისყდი. ნათქომია, კაცს იღბალი მიე და თუ გინდა ცივ ქვაზე დასვიო. ისე დავბერდი, ერთხელაც არ მომიკრავს იღბლისათვის თვალი. არ ვიცი ჯიელებო როგორია, რა არის იღბალი. გახსოვს ბაყდარ, როგორ დავცინოდით მაშინ ბათირაულს. მაშინ ჯიელები ვიყავით და ჯიელის იღბალი თავისი სიჯიელეა. ახლა მეწოდება ბათირაული. ყოველდღე იღბალს რომ მისტიროდა. როგორც ჩანს, ჯიელსაც ისევე სჭირდება იღბალი, როგორც ბებერს. საფყარი. ჩემო საფყარ, გწერს შენი ბაყდარი. ოცნება შემიძლია? როგორ არ შეგიძლია? ყველა ადამიანი ოცნებების თაიგულია. ვიცი, ამას შენ მიპასუხებ და შენ მაგიერ ვწერ ამაზრს. იცი რას ვოცნებობ ხოლმე ბრძოლისაგან დაღლილი, როცა სანგარში ვაგდივარ. რას ოცნებობ? იმას, რომ ტყვიებს კი არ ვისროდე, არამედ კეთილ სიტყვებს. ამდენმა წერილების წერამ ამ გაგანია ომში ერთი უცნაური სურვილი გამიჩინა. წერალი მინდა რომ ვიყო. ვიფიქრე და იცი რა ვიფიქრე. რა იფიქრე? წერალი ის არის, ვინც იცის რას წერს. წერალი ის არის, ვინც იცის რატო წერს. წერალი ის არის, ვინც იცის ვისთვის წერს. ალბათ და უფრო კი, წერალი ის არის, ვინც იცის ვისთვის, რატო და რას წერს. და რომ ამას უღმერთოდ არ აკეთებს. ვერც იზამს, ვერც გააკეთებს. როგორი უნდა იყოს მწერალი? იმ მზის სხივს უნდა ჰგავდეს. გაზაფხულზე ნაადრევად მოსულ ყვავილს მოყინულ ფოთლებს რომ გაულხობს. გაყინულ ფესვებში გამხვალ თოვლის თბილ ცრემლებს რო ჩააწვეთებს. საიდანღაც წითელ პეპელას რო შეისვამს და ყვავილის მხრებზე დასვამს. ყვავილებმა კი აუცილებლად უნდა უსმინონ მწერლებს, თორემ ამ ქვეყნად მწერლებზე ადრე არავინ ჭკნება, თუ მათ არ უსმენენ. მეც მინდა ვიყო ისეთი მწერალი, თუნდაც ერთ ადამიანს მაინც არ დავუჭკნე საქართველოში. გესმის ჩემო საფყარ? გიკვირს არა? სად მოუვიდა ამ გაბერილთავიან ბაყდარს იმ თავში ასეთი აზრები, მთელ სოფელს რომ მზეს უჩრდილავდა
და მზეზე გასათფობად გამოსული მოხუცები როგორ ეხვეწებოდნენ. შვილო, შენ და პატარავებას, თავი ცოტა იქით გასწი, მზეს ნუ გვიჩრდილავ, ძვლები გვინდა გავითფოთო. ეტყობა ჩემო საპყარ, ღმერთისკე უფრო ახლოს თუ გასწევ თავს, კარგი აზრები მოგივა. თუ გიტლერის ტყვიას გადავურჩი და საქართველოში ჩამოვე, დავსხდეთ მე და შენ, ვისაუბროთ და იქნებ მართლა გამოვიდეს ჩემგან მწერალი. ბაყდარი, ფრონტი, 1944 წელი. ბაყდარს, გწერს შენი საპყარი. ეგ მართლა კარგი აზრი მოგვსვლია მაგ გაბერილ თავში. წარმოგიდგენია კაცო, პატარა თავიანი მწერლები რაებს წერენ და შენ რომ მწერალი გახდე, მაგ ხელათავით რამდენ რამეს დაწერ. მარტო ის ამბავი რა დღირს, მე და შენ რომ მატორიანი ვირით ვითევზავეთ. რა? აღარ გახსოვს? რა თქმა უნდა აღარ გეხსომება. ცალკე მილიციაში გაგისივეს ცხვირი, ცალკე კიდე შენმა ცოლმა არ დაგაკლო ვაი უშველებელი. ჩემი ბრალი იყო? რა იყო ჩემი ბრალი? თევზაობა მე მოვინდომე თუ შენ? ყველაფერს რომ ემაბრალებ, ეგრე არ არის ჩემო ძმაო. მერე რა რომ დევის ჯიბიდან გავარდნილი ვარ, სუ ჩემზე როტეხთ ჯოხს. ერთი მარჯვენა ჯიბე ჰქონოდა იმ დევს გახრეტილი და იმასაც ვნახავდით ვინ იქნებოდა დევის ჯიბიდან გავარდნილი. არა, თევზაობა მე მოვიგონე, მაგრამ მატორიანი ვირით თევზაობა ხო შენი იდეა იყო. მუცელღორი ხარ და იმიტო. სწორედ მაგიტომაც არ უშვებს გიტლერი ჩვენს ჯარს გერმანიისკენ, შენი ეშინია. ეგ რო აქ შემოვიდეს, რაც საჭმელი გვაქვს ერთ დღეში შეგვიჭამს და მერე გინდა შიმშილს გაუწყვეტია გერმანია, გინდა სტალინის ტანკებსაო. მატორიანი ვირის თევზაობაც იმიტომ აიგონე, რომ რაც შეიძლება ბევრი თევზი დაგვეჭირა. შენ არ ითხოვე ვირი, შენ არ გადაჰკიდე ხურჯინი, შენ არ ჩადე იმ ხურჯინში მოტოციკლეტის მატორი, შენ არ ჩადე ხურჯინის მეორე თვალში აკუმულატორი და შნურები, შენ არ გაუძეხ წინ ვირსა მდინარის მდორეებისაკენ, მე არ მოგყვებოდით უკან ზურგზე ანკეს გადაკიდებული. მერე? რა მერე? მიაყენე ერთი კაიტბორთან ვირი, რაღაცეები გამოსჭიმე ვირის ხურჯინიდან ტბორამდე, მაგ ადგილიდან შორს დადექი, დენმა არ დაგარტყასო, მე გამაფრთხილე და ჩართე მატორი. ჩართე და რაც მოხდა, ხო გახსოვს მერე. აყარა ვირმა წიხლები და გავარდა ჩართული მატორით. მერე რა ხმა აქვს მოტოციკლეტის მატორს, დღესაც ყურებში მიდგას. აბა ის აწყალ ვირს რაღა გააჩერებდა, სოფლის ბაზარი ხო დაანგრია, საბჭოს თავმჯდომარეს ხო თავი გაუტეხა, რა გააჩერებდა. სანამ ბენზინი ედგა, ტრიალებდა მატორი და ბოლოს მილიციაში რომ შევარდა, ჰაჰა, იქ ხა გაუთავდა ბენზინი. მე კი დავიმალე, მაგრამ შენ, მაგ ხელაკაცი სად დაიმალებოდი. ხო და მაგიტომაც აქ ბრეგვეს. მოვრჩეთ ახლა, ხო გავიხსენეთ. საპყარი. სოფელი. 1944 წელი. საპყარს. გწერს შენი ბაყდარი. მივიღე შენი წერილი და ძალიანაც კარგად გამახსენდა იმ მატორიანი ვირით თევზაობა. დავიმალეო, რო იკვეხი, ეგ რა, კაცობაში გეთვლება? იმას რატო არ იხსენებ, სანადიროდ რო წამოვედი შენი გულისთვის იმერეთში. ბიჭო, შეკაი ადამიანო და კაი უღურზე აწყობილო. აბა კარგად დაფიქრდი, იმერეთში მწყრებსა და კურდღლებზე წამოსვლა რაში მჭირდებოდა, თუ არა შენი ხათრი. ხო გახსოვს, ჩვენს ტყეებში როგორ ვნადირობდი. შევიდოდი შუა გულტყეში, არც თოფი მჭირდებოდა და არც ხანჯალი. ვიდექი გულზე ხელებ დაკრეფილი, ჩამაივლი და დათვი. შამომხედავდა, ერთს შახ ბღავლებდა, შიშით გული გაუსკდებოდა და მამქონდა სახლში. რამდენჯერ გიჭამია ჩემი ნანადირევი დათვის ხორცი, აბა გაიხსენე. ახლა იმერეთიც მე არ დამაბრალო, თორო. ამიტყდი, ზესტაფონში ძმაკაცი მყავს, ზესტაფონში ძმაკაცი მყავს. ყავს და ყავდეს, მერე ვინ გიშლის, უძმაკაცო კაცი რა კაცია. ძაღლი ჰყავს იმისთანა, გაფრენილ მწყერს იჭერს პირით, ღმერთმა დიდხანს უცოცხლოს. თოფები აქვს, ტყვიას ტყვიაში სვამს. შარჩეს მარჯვენა, ღვინო აქვს, მკვდარს გააცოცხლებს, ღვინო არ დაუძმაროს.
მაშინ რა ვიცოდი, რა ღვინო ჰქონდა შენს ძმაკაცს, თორე ახლა კი ვიცი, რომ ის ღვინო მკვდრისთვის რო ვინმე ჩაესხა პირში, ისე საცდელად, საწყალი მკვდარი სიმწრისაგან წამოხდებოდა. არ მახსოვს, რა დღეში მქონდა მეორე დილით, ისედაც შენი დასაცინი თავი. მაშინ რო დავენახე შენი ძმაკაცის ღვინით თავგასიებული, რაზეც გინდა დაგენიძლავები, ფეხს აღარ გადმაადგამდა აქეთ. ძაღლი იყო და რას გავდა ცოფებს აყრიდა. ნახე, ნახე, რა დღეშია, როგორ უნდა ნადირობაო, სუ ცოფებიღა გადმოდის პირიდანო. კვეხნით აგვიკლო შენმა ძმაკაცმა. ერთი სული აქვს, როდის ავუშვებ საყელეს და ნადირის კვალზე მივუშვებთო. ეგეც დაგიჯერეთ. ძაღლია, რა ვიცი, ხო გეუბნები თოფი არაღით არც ამინადირია, ისევ ხოცდი ნადირს და მეძებარი ძაღლისა რა გამეგებოდა. გეხვეწეთ, ამ ხევ-ხუვებში ნუ მარბენინებთ, ძაღლი ხო გყავთ, წადით და თქვენი ნადირეთ მეთქი. ხო იყო ეგრე. რას ქვია შენ არ წამოხვალო? იწყინა შენმა ძმაკაცმა. აქ ჩამოხვედი და არ უნდა ნახო, რა ჯიშის ძაღლი მჰყავს, რა ყნოსვა აქვს, როგორ ფეხ იჭერს გაქცეულ კურდღელს. შემრცხვა და დაგიჯერეთ. გადავიკიდეთ თოფები, წავიყვანეთ ძაღლი და სოფელს რო გავცდით, აუშვა თავისი სანაქებო მეძებარი შენმა ძმაკაცმა. დატრიალდა ძაღლი, აქეთ ეცა, იქით ეცა, მიწა დაყნოსა. ოხოხო, ნახე, ნახე, როგორ ყნოსავს, იკვეხნის შენი ძმაკაცი. არ მინახავს ჯერ მეძებარი ძაღლით ნადირობა და მიკვირს. გიკვირთ ხომ? მაგარია ხომ? შემატყო იმან. უცებ ძაღლი მოსწყდა ადგილიდან და გავარდა. აბა დავედევნოთო. ვაი შენ ჩემო თავო, არ გინდა ახლა ამ ძაღლის დევნა? რა ყოფილა ეს მეძებარი ძაღლით ნადირობა? მირბის ძაღლი და მივდევთ ჩვენ. აივლის გორას ავყვებით, ჩაირბენს ხევში, ჩავყვებით. როგორც იქნა გაივაკა და შარაგზაზე დაეშვა ერთი სოფლის მიმართულებით. შევარდა სოფელში, ეს სამი თოფიანი გიჟით შევყევით. დავრბივართ ორღობეებში თოფებით, ძაღლი არა ჩანს, ხალხი გაგიჟებული გვიყურებს, შეშინებულები სახლებში იმალებიან, ეტყობა თავდასხმა ჰგონიათ. ვიღაცას მივაძახეთ, მეძებარ ძაღლს ხო არ ჩამოუვლია აქეთ თქო. აგერ გეიქცა, ჩემო ბატონო, მიგვანიშნა. დიდი ხანია? იქნება ასე 5-10 წუთი. გავიქეცით იქით და სოფლის ბოლოს, იმის კუთხს გამოვკარით თვალი. გავვარდით იქით, გადავადექით გორს და რა? ხო გახსოვს, იმ თქვენს სანაქებო მეძებარს წაუკუზნია ერთი გაძვალტყავებული ძუკნა ძაღლი და ისეთ ამბავშია, თითქოს მსოფლიოს იპყრობდეს. ვაცადოთ, აქ ხო არ დავტოვებთ, თქვა პატრონმა. ის ლოდინიც ხო გახსოვს, რამდენ ხანს გაგრძელდა. შუაღამისას 3 გიჟი ერთმანეთზე გადაბმულ ძაღლებს მივათრევდით ზესტაფონისაკენ. ხომ ანადირე იმერეთში. მოვრჩეთ, ჩემო საბყარ, მეძებარ ძაღლებზე და მატორიან ვირებზე მიწერ მოწერას და სხვა რამე გავიხსენოთ, უფრო ღრმად გავუხსნათ სული ერთი მეორეს. იცი რა, ხატვა რო ვიცოდე, დავხატავდი დიდ დევს. მარცხენა ჯიბიდან შენ ამოგაყოფინებდი თავს, მარჯვენადან მე. დევის აქეთ-იქით თხილის ხეებს დავხატავდი. ძალიან მსხმოიარე თხილის ხეებს და ერთ-ერთ ხეზე შემოვსვამდი ნაცარქექიას, ვითომ თხილს კრებს და ქუთში აგროვებს. მერე იმავე ნაცარქექიას დევთან მივახატავდი, ვითომ თხილით სავსე ქუთს დევს უწვდის. დევს გაღიმებულს დავხატავდი. შევარიგოთ რა უნდა მაგათ შერიგებას, თხილით სავსე ერთი პატარა ქუდი. ბაყდარი, ფრონტის ხაზი, 1944 წელი. ბაყდარს, გწერს შენი საბყარი. მე ვეზიარე ბაყდარ, ქრისტეს სისხლსა და ხორცს ვეზიარე. იცი ზიარება რა არის? აბა საიდან გეცოდინება, ჩემო ბაყდარ? ისეთ დროს დავიბადეთ და გავიზარდეთ, ღუდლებს რომ იჭერდნენ და ხვრეტდნენ, ეკლესიებს რომ ანგრევდნენ, ხატებს რომ წვავდნენ. ახლაც მაგ სატანების დროა, მაგრამ მე აღარ მეშინია ამის დაწერის. ვინც არ უნდა გახსნას ჩემი წერილი და ვინც არ უნდა წაიკითხოს, აღარ მეშინია მაგათი. იმიტომ რომ ქრისტეს სისხლსა და ხორცსა ვარ ნაზიარები. შენც არ შეგეშინდეს, რასაც გწერ. ამ გაგანია ომის დროს წერილების კითხვისთვის ვის ცალია. ვისაც ცალია,
და იმან ცივი წყალი დალიოს. მე არავისზე ნაკლებად არ მიბრძოლია. ხო მოგიყევი, როგორ გამომედევნა გერმანელი და ზურგში ტყვია და მარტყა, დაჭრილი გავბობღდი და ბომბისაგან ამოთხრილ მიწაში ჩავიმალე. ჩემს საუბედუროდ ზემოდან თვითმფრინავმა გადმოიფრინა და ისევ იმ ამოთხრილში ჩამოაგდო ბომბი. გაგონილი მქონდა, ერთხელ ბომბისაგან ამოთხრილ მიწაში მეორედ ბომბი აღარ ვარდებაო, მაგრამ ჩემს იღბალს რა ვუთხარი, იდევის გახვრეტილის ჯიბისა არ იყოს, რაღა მაინც და მაინც გახვრეტილ ჯიბეში ჩაუდო იგანათლებულმა მამაჩემმა ჩემი ჭიბი. მაგრამ აღარ ვუჩივი ბედს. ქრისტეს სისხლით და ხორცით ვარ ნაზიარები და დიდი ცოდვა იქნება ამის მერე ჩემს ბედზე დავიწუწუნო. შენთვის მაშინ აღარ მომიყოლია. არ ვიცი რატო, მომერიდა, სიგიჟეში არ ჩამითვალოს მეთქი, თუ რა იყო. ბომბი რო ჩამოვარდა, მიწა და მე ერთმანეთში აგვვრია. დღესაც ნათლად ვხედავ, როგორც მაშინ. თავზე დამადგა ღვთისმშობელი, ირჯვარი გადამსახა და მითხრა. საქართველოში რომ ჩახვალ, შვილო, ადი ვარძიის ეკლესიაში და ეზიარე. მერე გონიც დავკარგე და არც ის მახსოვს, ვინ ამომათრია მიწიდან, არც ის, სად წამიყვანეს, ან რამდენ ხანს ვიყავი საავადმყოფოში. ღვთისმშობლის ნახვაც დავიწყებული მქონდა აქამდე. ახლა ხომ იცი, იძახიან, სტალინმა მღვდლები დაიბარა და ნება დართო, რაც შეიძლება მეტი წირვალოცვა ჩაატარეთ ჩვენი გამარჯვებისთვისო. არ ვიცი, ვერ მოგატყუებ. თვითონაც ჩუმად დადის ეკლესიაშიო, იმასაც ამბობენ. თავარი ის არის, რომ მღვდლები გამოჩნდნენ და ამასწინათ მეც გავიცანი ერთი მღვდელი, მეუფე ნიკოლოზი ჰქვია. საუბარში და მის დანახვაზე უფრო ალბათ, დედა ღვთისმშობლის ხილვა გამახსენდა. მოვუყევი როგორ დავიჭერი, როგორ ვნახე ღვთისმშობელი და რა მითხრა. წამოდგა და სამჯერ გადაიწერა პირჯვარი ჯერ თვითონ, მერე მე. მომიბრუნდა და მითხრა, ახლავე ვარძიაში უნდა წავიდეთო. ისევე წავყევ, როგორც ვიყავი. აღარ აგიწერ, რაც გზაზე ჩვენ წვალება გამოვიარეთ. იკითხომ თურქეთის საზღვარია და ვინ გაგიშვებს. ვინა ხარ, რა ხარ, იქნებ თურქების აგენტი ხარ. ჯავახეთზე გადავედით და ღამე ჩავედით ვარძიაში. თან წვიმს თითქოს ცამ პირი მოხსნაო. თან ცივა, გაზაფხულის პირი კია, მაგრამ ნამგზავრებს და უძილოებს გვცივა. ვარძიისაკენ მიმავალ გზაზე პატარა ნუშებისა და ტყემლების ხეები ყვავის. უკუნეთ ღამეში სანთლებივით გვინათებენ ეს ხეები გზას. ავუყევით აღმართს და შევედით დედა ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიაში. აანთო მეუფე ნიკოლოზმა სანთლები და განათდა ეკლესია. პირველად ვიყავი აქ და ღმერთო დიდებულო, ეს რა სასწაულს მაზიარე, უცებ მე-12 საუკუნეში მოვხვდი. აგერ თამარი. იმისი ფრესკის დანახვაზე გულში თითქოს ოქროს სანთელი ამენთო. აგერ დავითი, გიორგი, საქართველოს მხედრობა და რაც მთავარია, დედა ღვთისმშობელი და ჩვენი მაცხოვარი იესო ქრისტე. შენ ვერ წარმოიდგენ, რა განცდა მქონდა მაშინ, ფრესკებს კი არ ვხედავდი, ჩემ გარშემო ყველაფერი ცოცხალი იყო. ერთად იყო მთელი საქართველო, ერი და ბერი, მეფენი და მხედრიონნი. ამათ ყველაფერს თავს დაჰყურებდა დედა ღვთისმშობელი და მაცხოვარი ჩვენი. აი იმ პატარა კლდეში გამოჭრილ ეკლესიაში ეტეოდა მთელი დიდი საქართველო. ჩვენს მაცხოვარს რომ მთელი სამყარო ვერ დაიტევს, ისიც იქ ეტეოდა და კიდევაც იყო დარჩენილი ადგილი, რომ შენი საბრალო ძმაც იქ დატეულიყო. ასე მეგონა, რომ ქვემოთ ხეობებშიც ქართველთა ჯარი იდგა და ტევა არ იყო იმათ სიმრავლის. მეუფე ნიკოლოზმა წირვა დაიწყო. წირვა რა არის, რო ჩამოხვალ შენ თვითონ ნახავ და ამიტომ აღარ აგიხსნი. ერთს კი გეტყვი, წირვის დროს, საიდუმლოდ, სიმბოლურად სრულდება ყველა ის გზა, რაც ქრისტე ღმერთმა გაიარა. 3 თუ 4 საათი ასრულებდა ის დალოცვილი მეუფე ამ წირვას, მე აქეთ ვიდექი, ის საკურთხეველში იყო. ბოლოს გაიხსნა საკურთხევლის კარი და მეუფე გამობრძანდა ბარძიმით ხელში. ბარძიმი მაღლა ეჭირა, დადგა, გაირინდა. მე შევყურებ, არ ვიცი რა უნდა ვქნა. უცებ მეუფეს თვალები მიელულა
და ასე იყო 1-5 წუთი. ბარძიმი ისევ მაღლა ეჭირა გაუნძრევლად. აი იმ ბარძიმშია ქრისტე, რო იცოდე. რო აღარ გაინძრა მეუფე, უცებ რაღაც ნათელმა გადაუარა სახეზე და იმანაც თვალები გაახილა, თავისთან მიმიხმო და იმ ბარძიმიდან შემასვა ქრისტეს სისხლი, რომელიც ოდესღაც ჩვენთვის დაანთხიეს. ჩემს არსებაში მთლიანად შევიგრძენი ქრისტე. წამოვედით. ჯავახეთი რომ გადმოვიარეთ, მერე გამომიტყდა მეუფე. კინაღამ დიდი ცოდვა ჩავიდინე, შვილოო. რა ცოდვა მეუფეო? ის ბარძიმი რომ გამოვაბრძანე და მაღლა ავწიე, სწორედ მაშინ ჩამეძინა. წარმოგიდგენია, ქრისტეს სისხლით სავსე ბარძიმი ხელიდან რომ გამვარდნო და მძინარე მღვდელს. ღმერთო, დალო ცვილო, იდიდე და იძლიერე, რომ არ გამაგდე შენი პირიდან. ამინ მეუფეო, გისმინოს უფალმა და გაძლება და მხნეობა მოგცეს. თუნდაც ერთი კაციც რომ მომაქციე, ამ მგლებით სავსე ქვეყანაში. ჩემებურად მეც დავლოცე მეუფე. მერე იმ ბარძიმსა და იქ განცდილზე ბევრი ვიფიქრე და იცი რას მივხვდი. ხომ ცოდვაა წირვის დროს ჩაძინება, როცა ბარძიმი გიჭირავს და შიგ ქრისტეს სისხლი და ხორცია, მაგრამ მძინარეც რომ არ გააგდებ ხელიდან ასეთ ბარძიმს, მაშინ გიყვარს ჭეშმარიტად ქრისტე და ბედნიერია ის ქრისტიანი, ვინც ამას შეძლებს. საფყარი, სოფელი, 1944 წელი. საფყარს, გწერს შენი ბაყდარი. საფყარ, ჩემო საფყარ, როგორ გახარებული ვარ, რომ იცოდე. რა მიხარია? რა მიხარია და ის, რომ ღმერთის ნათლული გავხდი. მართალია სიზმარში, მაგრამ სიზმარი და ცხადი ვინ გაყო ერთმანეთისაგან. თუ კაცს ღმერთი გწამს და გიყვარს, გინდა სიზმარში გინახავს და გინდა ცხადში. შენ თვითონ არ მომწერე, იმაზე მეტი ბედნიერება რა არის, როცა მძინარეც კი არ გააგდებ ხელიდან ბარძიმს, მაშინ ახარ ჭეშმარიტი ქრისტიანიო. ხოდა მეც მჯერა, რომ ჭეშმარიტი ნათლული ვარ ღვთისა. დიდება ღმერთის მადლსა და ძალას. მძიმე ბრძოლით დაღლილს, ის იყო სანგარში ჩამეძინა, რომ არა ამ ქვეყნიური ნეტარება ვიგრძენი. ვხედავ, წვანე მოლზე მივდივარ ჩემთვის ლაღად. უცებ გალავნით შემოზღუდულ ბაღს მივადექი. ბაღის შესასვლელში ანგელოზები იდგნენ. იქით ამ მხრიდან შემოვუარე და შევიხედე შიგნით. რას ვხედავ? თხილის ბაღია. ხეებს დახუნძლული ტოტები მიწაზე აქვთ ჩამოშვებული. შუაგულ ბაღში ოქროს ეკლესია დგას. უცებ იმ ეკლესიიდან თეთრი ღრუბელი გამოვიდა და ირგვლივ ისეთი სურნელი დადგა, ვერ აგიწერ. ღრუბელი რომ გაიფანტა, თვითონ ღმერთი გამობრძანდა ეკლესიიდან. მე ჩავიმალე, ღმერთს სად დაემალები, მაგრამ ჩემთვის მაინც ჩავიმალე. თან თვალს ღმერთისაკენ ვაპარებ. ღმერთმა თხილის ბაღში გაისეირნა, ანგელოზები ბროწეულივით წითელ თხილს უკრებდნენ და ღმერთს სთავაზობდნენ. დიდხანს არ დარჩენილა ღმერთი ბაღში, ისევ ის თეთრი ღრუბელი გამოვიდა ეკლესიიდან და ღმერთიც შებრძანდა ეკლესიაში. ჩამოვარდა სიჩუმე. ვდგავარ და ვფიქრობ. სიზმარში რას არის ფიქრებ, ხოდა მეც ღმერთის ბაღში შესვლა გადავწყვიტე. ქურდულად ხომ არ გადავახტებოდი გალავანზე, მაგის ნამუსი მაინც უნდა ჰკმაობდეს კაცს, რომ ღმერთის ბაღში არ შეიპაროს, თუნდაც ეს სიზმარში იყოს. მაგრამ მე რა ვიცი, რომ სიზმარში ვარ, შიგნით შესვლა მინდა და მორჩა. იქ მინდა ფეხი დავდგა, სადაც ღმერთი დადიოდა. შემოვუარე ისევ იმ გალავანს, მივადექი ჭიშკარს და ანგელოზს ვეუბნები. შიგნით უნდა შემიშვა. რას ამბობ? ღმერთის ბაღში შესვლა ვის გაუგია? გაუცდნენ ანგელოზები. მე ღმერთის ნათლული ვარ და თხილის დასაკრეფად უნდა შევიდე. ვიცრუე უცებ. იმათ გულუბრყვილოდ გამიღეს კარი და შიგნით შემიშვეს. შიგნით იმ თეთრი ღრუბელის ისეთი სურნელი დგას, ასე მგონია ხორცი არ მაქვს და მარტო სული ვარ. დავდივარ და თხილს ვკრებ. ორივე ჯიბე გავივსე და ის იყო წამოვედი, რომ ეკლესიიდან ისევ გამოვიდა ღრუბელი, ღრუბელს ანგელოზი გამოჰყვა და მეუბნება. წამოდი, გამომყევი, ღმერთი გიხმობს. მე ავკანკალდი. გამომყევი, გაიმეორა ანგელოზმა.
ეკლესიის შესასვლელთან რომ მივედით, მიბრძანა, ფეხთ გაიხადე. მე ჩემი დაგლეჯილი ჯარისკაცის შექმები უცებ გავიძრე და ასე ფეხში შველა შევყევი შიგნით ანგელოზს. მოდი, ჩემო ნათლულო, მოდი. კეთილად გამიღიმა ოქროს ტახტზე მჯდარმა ღმერთმა. მერე რაღაც ანიშნა ანგელოზებს და იმათ ოქროს ტაშტით წყალი მოიტანეს. ახლა რომ შევუდგე იმის აღწერას, როგორ მომნათლა ღმერთმა, ალბათ მთელი წიგნის დაწერა დამჭირდება და ისე ვერც დავწერ, როგორც იყო. რო ჩამოვალ, მაშინ მოგიყვები, თუმცა რა ენა აღწერს იმას, როგორი იყო ღმერთი და როგორ მნათლავდა. ღმერთის სახეს კაცის სიტყვები ვერ აღწერს. ნათლობა რომ დამთავრდა, თავზე ხელი დამადო და მითხრა. წადი ჩემო ნათლულო ახლა და მშვიდობით იარე. ანგელოზები და თეთრი ღრუბელი გამომიძღდნენ ეკლესიიდან. გარეთ რომ გამოვედი, უცებ შევკრთი. ავტომატების სროლის ხმა მომესმა. ვაიმე, ვფიქრობ, ღმერთის სამფლობელოში ძისვრიან ტყვიებს. ვსტავაი, ვსტავაი, ხელი მკრა ვიღაცამ. გავახილე თვალი და ჩემს სანგარში არ ვაგდივარ ისევ. გერმანელები შეტევაზე გადმოსულან და ესენი იგერიებენ. რაღაც მინდოდა კიდევ მეთქვა, მაგრამ ახლა ისე ვარ ბრძოლით დაღლილი, ერთი სული მაქვს დავიძინო. იქნებ ამაღამ კიდევ მოვხვდე ჩემ ულამაზეს და უსაყვარლეს ნათლიასთან, რომელსაც ვერასოდეს ვერაფერი შეედრება და რომლისნაირადაც აღარაფერი აღარ მიყვარს დღეისმერე. იმედით ვიძინებ, ბაყდარი, ფრონტის სანგარი, 1944 წელი. ბაყდარს, გწერს შენ საფყარი. ბებო სალომე აღარა გვყავს ბაყდარ, ჩვენი ტკბილი ბებო. გახსოვს, როგორ გვიყვარდა ყველას. ახლა ვფიქრობ, იმ ქვრივ ქალს თავისთვის რა ჰქონდა, მთელი სოფლის ბალღებისთვის კი ბარაქა გამოდიოდა ხელებიდან. საჭმელად რომ მივადგებოდით, თავის შვილს ლევანს ერთი ლუკმით ჩვენზე მეტ პურს არ მოუტეხდა. მანდაც, ფრონტზე რო ვიყავი, მაინც და მაინც ბებო სალომეს გამომცხვარი პური მენატრებოდა. როგორი წვალებით გაზარდა ლევანი. ასე მგონია, რაც დაქვრივდა თვალი არ მოუხუჭავს, ლევანს არ შემიცივდეს, ლევანს არ მომიშივდეს, ლევანს უმამობით გული არ დაუღონდეს, ჩვენც იმის ლევანები ვიყავით ყველანი. ეგეთი ქალები ადამიანები კი არიან, მაგრამ გული ანგელოზისა უდევთ მკერდში. მე და ლევანი ხო ერთ დღეს წავედით ომში. სანთლები გაგვატანა. შვილებო, ომში იმიტომ მისდიხართ, რო გასროლინებენ კიდეც და კაცსაც მოგაკვლევინებენ. ეგ თქვენი ნებასურვილი არ არისო. იცოდეთ, სულ ყველას დედა ჰყავს, ყველა ღვთისმშობელია და ყველას თავისი დედა ელოდება სახლში. დედის გულის ხვას ფიქრობ, შვილებო. დედები მაშინაც კი ელოდებიან თავის შვილებს, როცა შვილები საიქიოს არიან და მაშინ უფრო მეტად ელოდებიან. დედის გულში მაშინაც არის იმედი, დამიბრუნდება ჩემი შვილიო. შვიდობით დამიბრუნდით, დედა გენაცვალოთ. ეს სანთლები მაშინ დაანთეთ, ომს როცა დაიწყებთ და ღმერთს შენდობას თხოვეთ. აბა, წადით ახლა და კეთილად იარეთ. აი, ეგრე გაგვაცილა მე და ლევანი სალომე ბაბომ. მე რაც ომიდან დავბრუნდი, დღე არ გასულა ჩემთან არ გადმოსულიყო და არ ვენახე. სულ ლევანზე მელაპარაკებოდა, დაწყებული აკვნიდან ომში გაცილებამდე, ყოველი დღე მისხალ ახსოვდა მისი. იცი როგორ ელოდებოდა. მალე ჩამოვა ჩემი ლევანიო და აუხდა კიდეც ნატვრა. ამ ერთი თვის წინ ჩამოვიდა ლევანი. სახლში რომ მისულა და თავის ლოგინზე დაწოლილა, უცებ ჩასწინებია. სალომე ბებო სამკალზე იყო იმ დროს. მოვიდა და რას ხედავს. ლევანი თავის ლოგინში წევს და სძინავს. რაც გააღვიძებდა, დედა გენაცვალოსო ჩაუჩურჩულა ალბათ, როგორც იცოდა. საჭმელი მოუმზადა. ლევანი არ იღვიძებს. ვისაც ომი აქვს გამოვლილი, ის გაიგებს რა ტკბილია თავის სახლში, თავის ლოგინში ძილი. ის ღამეც ეძინა ლევანს, მეორე დღეც ეძინა. სალომე ალბათ ფეხის წვერებზე დადიოდა, მივიდოდა და დახედავდა შვილს. მივიდოდა და დახედავდა. ან შეიძლება სულაც სასთუმალთან ეჯდა, ფიქრით ელაპარაკებოდა. ხო გახსოვს, გული აწუხებდა. ალბათ მაშინაც შეაწუხა, მაგრამ მაინც არ გააღვიძა მძინარე, ომგამოვლილი შვილი.
იმისმა ანგელოზის გულმა კი ისე შეწყვიტა ფეთქვა, ისევ ეძინა ლევანს, რო გაიღვიძა. მერე სულ თავჩახრილი იჯდა სახლის კარებთან ლევანი. გადავიდოდი, ვითომ ვამხნევებდი. ბიჭო ლევან, როგორ ახარ, რას შვრები მეთქი, რასავ შვრები და გულსავ ხარშავ დარდის ბალღამშიო, მითხრა ერთხელ. თურმე მართლა გულსა ხარშავდა და ერთი თვის თავზე თვითონაც საყვარელი დედის სანახავად წავიდა საიქიოში. აეგეთ მწარე წერილს აგწერ, ჩემო ბაყდარ, მაგრამ შენ მაინც რომ არ გაგიზიარო ჩემი დარდი, მეც გული მეხარშება ბალღამში იმ დალოცვილი დედაშვილის ცოდვით. ენახათ საიქიოშიც ერთმანეთი, რა იქნებოდა ვითომ? საფყარი, სოფელი, 1944 წელი. საფყარს, წერს შენი ბაყდარი. ალბათ ვიღაც იტყვის, ეს ჩვენი ბაყდარი კი არ იბრძვის, ეტყობა სადმე ჩირგვებში ზის და წერილებს წერილებზე წერსო. მართალიც იქნება ამის მთქმელი. ცოდვამადლის ჩირგვებში ვზივარ, ჩემო საფყარ. ირგვლივ იმხელა ცოდვა ბრალი ტრიალებს, ამხელა კაცს, როგორც შენ ამბობ ხოლმე, გაბერილი თავიც კი აღარ მიჩანს იქიდან. ისე, მართლა ჩირგვებიანი და ჭაობიანი ადგილია აქ. თუ კარგად არიცი მისასვლელ-მოსასვლელი გზები, ისე ჩაეფლობი ჭაობში, ვეღარც ამოხვალ. მერე და, როგორ იცის ჭაობმა ჩათრევა? ეტყობა, ცხოვრების ჭაობიც ეგ არის. თუ ერთხელ ცოდვაში ფეხი ჩადგი, მერე მეორესაც ჩადგამ. მერე მუხლებამდე ჩაიძირები ცოდვის ჭაობში, მერე წელამდე. გითრევს და გითრევს ცოდვის ჭაობი, თან კი გინდა ამოხვიდე, მაგრამ თან შიგ ყოფნა ქსიამოვნებს და ისე ჩაიხრჩვები ერთხელაც იქ, ვერც კი გაიგებ. დღეს ერთი საშინელი ცოდვის მომსწრე გავხდი. არც კი მინდა გული დაგიმძიმო, მაგრამ როგორც შენ მწერ ხოლმე, როცა გულს რამე დამიმძიმებს და შენ მოგწერ, რაღაც შვებას ვგრძნობო. მეც ასე ვარ, ჩემო საფყარ. დღეს ცხენ ურმით, მე და ერთ რუსს ტყვია წამალი გადმოქონდა ჭაობიან ბუჩქნარებს შორის. ძიმედ იყო დატვირთული ურემი, ძლივს ეწეოდა საწყალი ცხენი. მე ურემს უკნიდან ვაწვებოდი, რომ ცხენს უფრო იოლადევლო ჭაობიან გზაზე. რუსს ცხენის აღვირი ეჭირა და წინ მიუძღვებოდა. ცხენი ფაშატი იყო და სულ 2 კვირის კვიცი ჰყავდა. საცოდავი, სულ კუნტრუშ-კუნტრუშით მიჰყვებოდა ურემში შებმულ დედამისს. ხან ერთი მხრიდან ამოუდგებოდა, ხან მეორედან, თითქოს ამით დედას ტვირთის სიდვაში ეხმარებოდა. ხან ისე ჩაეფლობოდა ჭაობში, მე რომ არა შიგ ჩარჩებოდა. ისე გეუბნები, მე რომ არა მეთქი, თითქოს დღევანდელი დღის გმირი გწერდეს ამ ამბავს. უცებ ცხენურემი ისედ ჭაობში ჩაგვეფლო, ვეღარ ამოკვყავს. მე ურემს ვეზიდები, რო ამოვათრიო, ის რუსი კიდევ ცხენს ურტყამს. ცხენს რას ურტყამ, გამოვხსნათ და ურემი ისე გავათრიოთ მეთქი. დამტვრეული რუსულით ვუთხარი, არაო, ურტყამს. მე თუ ომში ვარ, ესეც ომშია და ომი ყველასთვის ომია, გინდა კაცი იყოს და გინდა ცხენიო. ურტყამს და ურტყამს. ერთი კი ვიფიქრე, ჩავკრავ ახლა ამას ამ მარჯვენა მუშტს და ჩავაძვრენ ამ ჭაობში მეთქი, მაგრამ ადამიანიშვილია, ღმერთის სული უდგა, მე რა ვიცი, ღმერთისა კი არა ეშმაკისას დგომია, დააძრო მაუზერი და არ დაახალა შუბლში ამ ცხენს, თანაც რუსულად შეუკურთხა. რა ვქნა არ ვიცი, ურემი მყავს ამოსათრევი ჭაობიდან. დღეს რო ტყვია წამალი არ მივიტანოთ შტაბში, არ იქნება, ჩვენ სიმედზეა მთელი ასეული. გამოვხსენი ურმიდან მკვდარი ცხენი, იქით გავათრიე და ურემს დავუწყე ამოთრევა. ის კი დგას და კი არ მეხმარება, მოწმესავით მიყურებს. პატარა კვიცმა დედამისთან მიირბინა და ისევ ცოცხალი ჰგონია ტუჩებით ეთამაშება. მე ურემს ვეძაგრები და უცებ ისევ გავარდა მაუზერი. ავიხედე, მოწყვეტით ჩაიჩოქა კვიცი დედის მუხლებთან. რაქენი მეთქი, ამაზე კი მთლად გადავირიე და ორივე ხელით ჰაერში ავწიე, რო ჩამეთხლიშნა ჭაობში. იზვინი სტარიკ, მეუბნება, უდედოდ მაინც ვეღარც ეგიცოცხლებდაო. ძლივს დავმშვიდდი. ვეძგერე ურემს და ისეთი სირბილ-სირბილით მიმქონდა შტაბისაკენ, ის რუსი ვეღარ მეწეოდა.
ახლა ვზივარ ჩემს ზანგარში. საღამოა და ამ წერილს გწერ. თან ამ ამბავმა ის დოღი გამახსენა, ბაღათერაის სულის მოსახსენებლად რო გავმართეთ სოფელში. გახსოვს აპარეკას რა მაგარი ცხენი ჰყავდა. საღარს ეძახდა, სულ იმის ქებაში იყო. დოღში ბადალი არ ჰყავდა. თანაც თვითონ მიამბო აპარეკამ, ერთხელ თვრალი ნაბადში გავეხვიე და მინდორში დავიძინეო. გლები დასცემიანი მღამეს და მთელი ღამე თურმე ცხენი პატრონის გარშემო დარბოდა და წიხლებით იგერიებდა მგლებს. ბაღათერაის სულის სახსენებელ დოღში კი როგორ გადაუხადა თავის ცხენს სიკეთე. მახსოვს, სულ წინ მირბოდა საღარი. უცებ ხრამში წაიბორძიკა და ფეხი იტკინა. აპარეკაი ჩამოხტა და ცემა დაუწყო საღარს. წამოაყენა, შეაჯდა ზედ და ისევ გააჭენა. აშკარად ეტყობა, ვეღარ მიდის ცხენი. აპარეკაი კი ურტყამს, მიჩვეულია დოღში პირველობას. თანდათან ასწრებენ სხვა მხედრები. ახლოვდება ფინიში. ვეღარ მიდის ცხენი, ყველამ გაასწრო. რო დაინახა, რო ბოლო მოვიდა დოღში, ჩამოხტა, გააძრო ხანჯალი და მუცელში გაუყარა საღარს. გაოგნდა ხალხი. რაისთვის მოჰკალი მამავ საღარი? დაარღვია სიჩუმე აპარეკაის პატარა ბალღმა. უვარგისი არც ცხენი მინდა და არც შვილი. დაიღრიალა აპარეკამ. არც მე მინდა უვარგისი მამაი. თვალცრემლიანი გაბრუნდა პატარა ბიჭი და მუხლმოკვეთილი აუყვა ფერდობს. შამობრუნდი, შამობრუნდი მეთქი ბალღო, არ მოგდისა ჩემი ლაპარაკი. ბიჭი არ შემობრუნებულა. შამობრუნდი, თორო ბატკანივით დაგკლავ, დაიღრიალა აპარეკამ. ბიჭი მაინც არ შემობრუნდა. ფერდობზე გაიჭრა აპარეკი. რამდენიმე ნახტომით წამოეწია შვილს, ქოჩორში წაავლო ხელი, დაუწია თავი და მართლა ბატკანივით დაკლა საცოდავი. მე მაშინდელი ბუნების სიჩუმე დღესაც ყურებში მიდგას. მარტო აპარეკას არა ადამიანური ღრიალი არღვევდა ხალხისა და ბუნების სიჩუმეს. უვარგისი არც რა მინდა, არც ბალღი და არც ცხენი, არც რა, არც რა, არც რა მინდა. აი, ახლა ვზივარ სანგარში და ვფიქრობ, როგორ აღგვანან ის რუსი და აპარეკი ერთი მეორეს და მე, განა მე კი კაცის მკვლელი არა ვარ, განა მე არა ვხოცავ გერმანელებს. აპარეკას, ჩემსა და რუსს შორის ის განსხვავებაა, რომ ისინი ცოფიანი მკვლელები არიან და განურჩევლად ხოცავენ შვილსა და კვიცებს. მე მშვიდი მკვლელი ვარ. ომი რაღაცას ამართლებს ჩემო საფყარ, მაგრამ მაინც რომ მკვლელი ვარ. საზარელი სიჩუმეა ამ წუთში. ცაზე მთვარე ამოდის და ისიც ჩუმად. იმ მთვარის შუგზე ვამთავრებ ამ წერილს. ან რა დასაწერი იყო, ან რა გასახსენებელი. ბაყდარი. სანგარი ფრონტზე. 1944 წელი. ბაყდარს. გწერს შენი საფყარი. როცა რუსეთის ჭაობები და ავადსახსენებელი მოგონებები თავს მოგაბეზრებენ, ბავშვობა გაიხსენე. გახსოვს, ჩვენს ბავშვობაში როგორ თოვდა ხოლმე, როგორ თეთრი იყო ყველაფერი. ჩვენი მაღალი მთებიც თეთრ, კეთილდევებს ემსგავსებოდნენ და თავს დაგუყურებდნენ. სადღაც, თოვლიან მთის სიღრმეში, ღამღამობით დაიყმუვლებდა მშიერი მგელი. ბერების მთის იქიდან ნელ-ნელა ამოცურდებოდა მთვარე, ცოტა ხანს, წამიერად მთაზე დაჯდებოდა, დაისვენებდა და მერე მეფურად გაცურდებოდა ვარსკვლავებით მოჭედილ ცაზე. მაშინ ხომ გვეშინოდა მგლის ყმუილის გაგონება. დედებიც გვაშინებდნენ, დაწექით, დაიძინეთ, თორემ მგელი მოდისო. ახლა ისე მენატრება ჩვენი ბავშვობა, იმ მგლების ყმუილიც ტკბილად მესმის, შორეული ზამთრის ღამეებიდან. თოვდა და თოვდა. გვიხაროდა ზამთარი. მაგრამ ეტყობა ყველაფერსა აქვს თავისი დრო და თავისი ჟამი. ზამთარიც ნელ-ნელა მოსაბეზრებელი ხდებოდა. გაზაფხული გვენატრებოდა. ჩვენი სოფლის სასაფლაო მზის გულგორაზე იყო და პირველად იქ მოდიოდა გაზაფხული. საოცარია არა? გაზაფხული პირველად სასაფლაოზე მოდის. ეს ჩვენ სოფელში იყო ასე, სხვა სოფელში ალბათ სხვა ადგილას მოდის. ჩვენ სოფელში პირველად სასაფლაოზე იმიტომ მოდიოდა გაზაფხული,
რომ მზის გული გორა იყო და თოვლი პირველად იქ დნებოდა. იებიც პირველად იქ ამოდიოდა. გახსოვს, როგორ გავრბოდით საფლავებისაკენ იების სანახავად. ჩვენი პაპაბებიების ლოდებ ქვეშ ბღუჯა ამოყრილ იებს დავუჩოქებდით და ვსუნავდით. აზრადაც არ მოგვდიოდა იმათი მოწყვეტა. ამ გაზაფხულზე ისე გავუბრაზდი ბალღებს, შიშით ლამის გულები დავუხეთქე. მოუკრეფიათ საფლავებთან იები, შეუკრიათ თაიგულები და მოდიან სოფლისაკენ. სად მოკრიფეთ ეგ იები? ხო ვიცი, სადაც მოკრიფეს. საფლავებთან ძიას აბყარ, მერე და რატო მოკრიფეთ? დაიბნენ, ერთმანეთს გადახედეს, იმათ იციან, რომ ყვავილები უნდა მოკრიფო და თაიგულად შეკრა. შემეცოდნენ და დავუყვავე. ეგ იები, შვილებო, თქვენი პაპაბებიების ძვლებია. უფრო დაიბნენ. არა, განამართლა ძვლებია. იმ ძვლებს მიწაში ყოფნა მოსწყინდათ, იმათი სურვილია. გარეთ იება დამოვიდა მათი სურვილი. ჩემს ბალღობაში, თქვენი ტოლები რომ ვიყავით, კი არ ვწყვეტდით, მივდიოდით, დავუჩოქებდით და ვყნოსავდით. ახლა ეგენი მალე დაგიჭკნებათ. პაპაბებიების სურვილის მალე ჩაჭკნობა ხო არც თქვენ გინდათ. ნუ ღარ მოსწყვეტთ, შვილებო, იცოცხლონ იქ, სადაც ამოვიდნენ. თქვენც მალმალე ახვალთ მათ სანახავად. თქვენი წინაპრების ძვლებსაც გაუხარდებათ მალმალე თქვენი დანახვა. ეგრე არ აჯობებს, ჩემო შვილებო. კი, ძიას აბყარ, კი. ისეთი სიხარულით სავსე ნათელი თვალები შემომაფეთეს, მივხვდი, გაიგეს რაც ვუთხარი. მარტო კი არ გაიგეს, სურვილი ჰქონდათ ამის გაგებისა და ეს სურვილი აისრულეს. რაც შეეხება აპარეკისნაერ არაკაცებს, მართლა ბატკანივით რო დაკლა ჩვენ თვალწინ თავისი პატარა ბიჭი. ეგეთებით რა თქმა უნდა სავსეა ქვეყანა, მაგათ მხოლოდ საკუთარი მეუდევთ გულგონებაში. ცხენმა მაგათი პირველობისთვის უნდა ირბინოს, თუ გინდაც ორივე ფეხი მოტეხილი ჰქონდეს. შვილს თავისი კაცობა არ უნდა გააჩნდეს მაგათ გარეშე. კიდევ რამდენი ცოდვიანი დადის და მიკვირს, როგორ ღაბრუნავს ეს დედამიწა. თანაც როგორ ზუსტად აბრუნავს, დღეები როცა კლებულობს, წამებით კლებულობს, როცა მატულობს, წამებით მატულობს, წამს არ გადააცნენს, არც იქით, არც აქეთ. მძიმდება დედამიწა ცოდვიანი კაცებით, ის მაინც კეთილად ბრუნავს. ღმერთის ხელი აბრუნებს და იმიტომ. ღვთისწყალობით, კარგი, კეთილი ხალხიც ხო ბევრია ქვეყანაზე. იმათ შორის კი ხანდახან ისეთებიც გამოერევიან ხოლმე, რომელთა ხორცის დატოვებას კი ენანება ღმერთს ცოდვილ დედამიწაზე და სულიან ხორციანად მიჰყავს ზეცაში. ესენი ღმერთის რჩეულები არიან. არხოტში ხომ ყოფილ ხარ? არსად ისეთი გულის საამო საცხოვრისი არ მეგულება დედამიწაზე, როგორიც არხოტია. ერთმა არხოტიონმა ბებერმა ხევსურმა მითხრა. ღმერთმა რომ ქვეყანა გაანაწილა, ქართველებს დააგვიანდათ და მიწის გარეშე დარჩნენო. მივიდნენ ღმერთთან, სამშობლო მიწა გვინდაო. სად იყავით აქამდე, სულ დავანაწილე მთელი დედამიწაო. ქართველებს უთქვამთ, შენ სადიდებლოს ვსვამდით და იმიტომ დაგვაგვიანდაო. ხო, რა კი ეგრეა, ჩემთვის მქონდა მიწა შემონახული და იმას მოგცემთო. აეგრე მიუღია ჩვენს წინაპრებს სამშობლოდ საქართველო. ეს ლეგენდა ხომ ყველამ ვიცით. იმ არხოტიონის ნაამბობში კი იცი რა იყო საამაყოდ დამატებული ამ ლეგენდისთვის. საქართველოს მოგცემთ, მაგრამ იქ ერთი პატარა ადგილია, გარშემო მთებით შემოზღუდული, არხვატი ჰქვია. იმ ადგილს დავიტოვებ ჩემთვის, ხანდახან ქვეყნიერების დევნაში დაღლილმა, მუხლი რომ მოვხარო და იქაური მთების სილამაზის ცქერით დავისვენოო. მართლა ისეთი ლამაზია არხოტი. კაცი აქეთ-იქით იყურები, ღმერთი ხომ არ საძის, ან ყვავილებში ხომ არ დასეირნობსო. იქ ერთი ჭიუხია, სინდაურიძის მაღალს ეძახიან. თუ კი რამ ღმერთს მოსწონდა არხოტში, ალბათ ეს ჭიუხი უფრო მოსწონდა. არხოტში ცხოვრობდა ვაშკაცი ხევსური, სინდაურიძე, სული მჭიუხის მწვერვალისაკენ მიურბოდა თვალი, იმანაც ხომ იცოდა წინაპართა ლეგენდა და ფიქრობდა. ალბათ ღმერთი იმ კლდის თავზე ზის და იქიდან გადმოჰყურებს არხოტსო. ისე კლავდა ღმერთის ნახვის სურვილი,
გადაწყვიტა იმ ფრიალო კლდის თავზე ასულიყო და ღმერთი ენახა. მანამდე იქ ფეხი კაციშვილს არ ჰქონდა დადგმული. შეუყვა კლდის ფრიალოს სინდაურიძე. ხელებიდან და ფეხის გულებიდან სისხლისდის, ისეთი მჭრელია კლდის შვერილები. სინდაურიძე სისხლად იცლება, მაგრამ ისე წყურია ღმერთის ნახვა, მაღლა და მაღლა მიიწევს. ავიდა, ააღწია, ერთი ფარდაგის გაშლა ადგილია კლდის მწვერვალი. სად არის ღმერთი? როგორ დაეტევა აქ? ფიქრობს სინდაურიძე და სისხლი ისევ ზდის, ღონე ეცლება. უკან ვეღარ დაბრუნდება, ღონე აღარა აქვს, ვერც შეძლებს უკან ჩამოსვლას, ასვლა ისე ძნელი არ არის ფრიალოზე, როგორც ჩამოსვლა. მიხვდა სინდაურიძე, რომ ქვეყანას მოსწყდა. იქ ვერასოდეს დაბრუნდება და ვერც ღმერთი იხილა, მაგრამ არ ინანა ღმერთი რომ ვერ იხილა. აბა, აქ როგორ დაეტეოდი შედალოცვილო მაღალო ღმერთო. არა უშავს რომ ქვეყანაზე ვეღარ ჩავალ. აქ მოკვდები და სული რომ გამეყრება, მაშინ მაინც მომეცი შენი ნახვის უფლება. შესთხოვა ღონე გამოლეულმა და ცივ კლდეზე წამოწვა. მზე ჩაიწურა კავკასიონის მწვერვალებზე. ნელ-ნელა ჩამობნელდა. თავისი რიგით დასხდნენ ვარსკვლავები ცაზე. შუაღამისას ზეციდან ზარების რეკვის ხმა მოესმა სინდაურიძეს. აიხედა. ციდან ნათელი სვეტი ეშვებოდა მისკენ და ამ სვეტს უფლის ანგელოზი მოჰყვებოდა. წამოიჩოქა სინდაურიძემ ანგელოზის ფეხებთან. წამოდი, წამოდი, ღმერთის ნახვა გინდოდა და ღმერთიც გიბარებს. უთხრა ანგელოზმა სინდაურიძეს. ჩაავლო ხელი ხელში და იმავე ციდან ჩამოშვებული ნათლის სვეტით ამაღლდნენ ღმერთთან. ასე წაიყვანა ღმერთმა ხორციელად სინდაურიძე. არხოტიონები ფიქრობდნენ, კლდის თავზე გდია მკვდარიო, მაგრამ ვინ იყო იქ ამსვლელი? პირველად ის ფრანგი მთასვლელები ავიდნენ იმ მწვერვალზე, მაგრამ არათუ ჩონჩხი, კაცის ძვლის ნასახიც არაფერი უნახავთ იქ. ან რა არის დაუჯერებელი? ღმერთი თუ გიყვარს, მაშინ ასეთ ამბავსაც ისევე მიიღებ, როგორც ღმერთის სიყვარულს. ურწმუნოებას იმიტომ ვერ დააჯერებ, რომ ნაკლებად უყვართ და უფრო ნაკლებად სწამთ ღმერთისა. დაილოცოს იმის დიდება. ამ ერთი კვირის წინ სიზმარი ვნახე. ვითომ ზეცაში ვარ, იქ რაღაც ეკლესიის მაგვარი შენობა დგას. დიდი მიმოსვლა არის, დიდი სამზადისი. შევიხედე. ერთ კაცს რაღაც მხეცივით შესამოსელს აცმევენ და რაღაცისათვის ამზადებენ. ვინ არის ეგ კაცი? ვკითხე ანგელოზს, რომელიც კართან იდგა. ეგ მეშვიდე მხეცია, მითხრა ანგელოზმა. კაცი როა? გამიკვირდა ანგელოზის პასუხი. კაცია, მაგრამ მხეცია, მეშვიდე მხეცი. დანარჩენი 6 სადღა არიან. 6 უკვე იყო. მე-6 ახლაც დედამიწაზეა. ეს კი მე-7-ია და ჯერ აქ არის. ამზადებენ. რისთვის ამზადებენ? დედამიწაზე გადმოსაგდებად. ეს იქ ისეთ ამბებს დაატრიალებს, ისე დალექავს ადამიანთა მოდგმას. 6 მხეცის ნალეწი მონაგონი იქნება. და როდის იქნება? როდის გადმოაგდებენ? უფლის დედამიწაზე ჩამობრძანების წინ. მანამდე ამ მხეცმა უნდა გალეწოს დედამიწა. შევხედე მე-7 მხეცს და ელდამეცა. მართლა საშინელი შესახედავი იყო მისი სახე. შეშინებულს გამომეღვიძა და ცივი ოფლი მასხამდა. წამოხტი და ბალღებს დავხედე. ჯერ ერთი იმიტომ, რომ იმათ მომავალზე შემეშინდა, მეორეც ალბათ იმიტომ, რომ ბავშვებს რომ ვუყურებ, საოცრად მშვიდდები ხოლმე. ისინი ისეთი სუფთანი არიან, ალბათ თვითონ კაცთა მოდგმაზე განრისხებულ ღმერთსაც კი დაამშვიდებენ და არ ამგონია მე-7 მხეცს ისე გაალეწინოს კაცთა მოდგმა, რომ ოდესმე დრო დადგეს და არც ერთ ბავშვს ტკბილი ძილით არ ეძინოს თავის ლოგინში. სიზმარი სიზმარია და ცხადი ცხადი, მაგრამ ხანდახან ისე მოსდევს ცხადი სიზმარს, როგორც დღე ღამეს. ვინ იცის, წინ კიდევ რა ელოდება კაცთა მოდგმას, ჩემო ბაყდარ, წერილის დასაწყისში ხომ გითხარი, როცა ომი, ჭაობი და ცოდვიანი მოგონებები დაგღლიან, ბავშვობაზე იფიქრე. ხომ გახსოვს, როგორ ლაღად დავრბოდით ჩვენს ბავშვობაში? საფყარი, სოფელი, 1944.
საფყარს. გწერს შენი ბაღდარი. წერ ახლა ამ წერილს და თითოეულ ასოს ვეფერები. მინდა ყველა ასო ლამაზად დავწერო. რა კარგია, რომ ჩვენი საკუთარი ანბანი გვაქვს ქართველებს საფყარ. ასე მგონია, ჩვენი ერის ღმერთთან მისასვლელი გზა ჩვენი ანბანია. რა დიდებული განცდაა, რომ დედამიწაზე არსებობს ქართული ანბანი. ჩვენს გულის ნადებს ანბანში ვდებთ. ჩვენს საგალობლებს ანბანში ვდებთ. ყველაფერი, რაც კი ქართველებს გაგვაჩნია, ჩვენს ანბანშია გათვისებული. გამიგია, ებრაელთა მოსე რომ ღმერთთან ავიდა მთაზე, ღმერთმა ორ ქვის სիպზე ანბანით დაუწერა 10 მცნება. არ დაფიქრებულ ხარ ამაზე საფყარ. განა მოსეს ზეპირად არ შეეძლო იმ 10 მცნების დამახსოვრება. შეეძლო, როგორ არ შეეძლო. ღმერთმა სიპებზე დაწერილი მცნებებით ანბანს მიანიჭა ღვთიური ბეჭედი. ანბანი დადოერსა და ღმერთს შორის. როცა მოსემ ეს ორი სიპი ხალხთან ჩამოიტანა და ნახა, ერი ღმერთს გასდგომია, დაამსხვრია ის ქვის ფიცრები. ამით ანბანი დაამსხვრია, ანბანი დაარღვია. დამსხრეული ანბანით ისრაელს ღმერთთან მისასვლელი გზა მიმოუფანტა თვალწინ გაბრაზებულმა და ქართველებსაც გვაქვს ღმერთთან მისასვლელი გზა, ანბანი ქართული. დღეს საშინელ ბრძოლაში მოვყევი. 20-მდე კაცი გადავრჩის ცოცხალი ჩვენი ასეულიდან და იცი როგორ. ბედად, იქვე ახლოს მყოფ ეკლესიას შევაფარეთ თავი. ეკლესიას ვამბობ, თორემ ეკლესიის ნანგრევიც კი აღარ ეთქმოდა. ერთი კედელი ღაიდგა ფეხზე, საკურთხევლის მცირე კუთხეთი. სწორედ იქ შევიყუჟეთ და ვერც კი იფიქრეს გერმანელებმა, თუ იმ ნანგრევში შეიძლებოდა კაცის დამალვა, ყაყანით ჩაგვიქროლეს გვერდზე. ახლა ამ წერილს რომ გწერ, ჩვენი დანგრეული ეკლესიები მახსენდება. რო დგანან და ზოგს კედელი აქვს ჩამონგრეული და გუმბათი არა აქვს. შეხვალ შიგნით, აიხედავ და ცას დაინახავ. იმ კედლებზე, რომლებიც ფეხზე დგას, ხეებია ამოსული. ჩამონგრეული კედლების ქვები აშამბებულ ეზოშია მიმოფანტული და ხავსი ეკიდება. იცი საფყარ, აი ასეთ ეკლესიას მაგონებს ჩვენი დღევანდელი საქართველო. ზოგი კედელი ჩამორღვეული აქვს, უგუმბათოა, ჩამოშლილი კედლების ქვები კი ის ქართველებია, სატანამ რომ მიმოფანტა აქეთ-იქით. მე ხომ დიდი მესიზმრე ვარ. ამას წინათ იცი როგორი ფორმის ეკლესია ვნახე სიზმარში. საქართველოს რუკას რომ ფორმა აქვს, აი ეგეთი. თითქოს მთელი საქართველო იყო ეკლესია და ქართველები შიგნით კი არ ვიდექით, გარეთ ვიყავით და ველოდებოდით. არ ვიცოდით რას ველოდებოდით. ხედავდით მხოლოდ ჩვენ წინ მდგარ ეკლესიას, რომელსაც საქართველოს რუკის ფორმა ჰქონდა. უცებ ატყდა ზარების რეკვა. გაიღო იმ დიდი ეკლესიის კარი და სამღვდელო პირნი გამობრძანდნენ იქიდან ხატებითა და დროშებით. ხალხი მათ გავყევით გალობით და ასე გალობით ვუვლიდით გარშემო იმ საოცარ ეკლესიას საქართველოს ფორმა რომ ჰქონდა. ნეტავ როდესმე თუ დადგება ისეთი დრო, რომ საქართველოში დანგრეული ეკლესია აღარ იქნება. აღარ იქნება უგუმბათო ეკლესია. ჩამონგრეული ქვებით ისევ ამოშენდება ჩამონგრეული მხარე ეკლესიისა, ხოლო იმ კედელზე, რომელიც ჯერ კიდევ ფეხზე დგას და ზედ ტყეა მოსული, ლამაზი ჩუქურთმები გამოჩნდება. შევალთ მერე ქართველები აშენებულ ეკლესიაში, ჩვენი წინაპრების ანბანით დაწერილ საგალობელს ვიგალობებთ და ღმერთით შეგვისმენს. რა ვიგალობოთ საფყარ? შენ ხარ ვენახი? კარგია. აბა, მე აქ ვმღერი ბიჭო. შენ მან დამყევი ამ წერილს რომ წაიკითხავ, დროში განსხვავებას რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია რომ ვმღერით, კი არ ვმღერით, გალობთ. ქართველების გალობა ქართველების ლოცვაა ღმერთის წინაშე. აბა დავიწყე. შენ ხარ ვენახი, ახლა დაყვავებული, მორჩი კეთილი. ამყევი ბიჭო, ამყევი საფყარ. იქნებ მთელი საქართველო აკვყეს და მთელი საქართველოს ერთად გალობას რომ გაიგონებს ღმერთი, გადმოგხედავს, მარა იქნება. შენი ბაღდარი. ფრონტის ხაზი. 1944 წელი. ბაღდარს. გწერს შენი საფყარი. ჩემო ბაღდარ. ფიქრობ. იცი რაზე ვფიქრობ? ნამუსზე. ნამუსზე ვფიქრობ.
კიდევ კარგი, ფიქრის უფლება ვერ წაგვართვეს სატანის მოციქულებმა, თორემ დედაბუდიანად ამოგჟუჟავდნენ, რას ქვია ნამუსზე ფიქრობთო. მაგათ მხოლოდ ენით ხმამაღლა რასაც ვლაპარაკობთ, ის ესმით და იმისთვის გვიხდიან სამაგიეროს, თორემ ჩვენი გულის ფიქრი და ხმა რომ ესმოდეთ, მაშინ გენახა, როგორ გალეწავდნენ ჩვენს ძლებს ცოდვის კალოზე. ჩვენი გულის ხმა და ფიქრი მარტო იმ დალოცვილ ღმერთს ესმის და ის უყურებს ჩვენს ნამუსს. ნამუსიან კაცს აბარა შეედრება. მე მგონი, ნამუსი კაცის მარილია. რომელ ნამუსიან კაცებზე ვფიქრობ, იცი? თავისი ნამუსით ერის მარილად რო იქცნენ. სადღაც ქართველი ერის ისტორიის კუთხე კუნჭულში სანთლება დაენთნენ ეგეთი ადამიანები და დღესაც იმათი ნათელი გვინათებს, თორემ ისეთი სიბნელე იქნებოდა, მგლების ხროვასავით დავერეოდით ერთმანეთს და დავჭამდით. ბნელში გამკითხავი ვინ იქნებოდა. მიდი და ხვრიპე შენივე მოძმის ხორცი და ძვალი, ვინ რას გაიგებს, ბნელა, არსაიდან ნათელი არაჩანს. დაილოცოს იმათი სახელი, იმ ჩვენი დიდი წინაპრების, ვინაც საქართველოსთვის სანთლებად აენთნენ და თავიანთი ნამუსი მარილად დააყარეს ჩვენს მომავალს, ჩვენს სამარადჟამო ყოფნას, ჩვენს გულგონებას. ფიქრობ და ვფიქრობ და მიხარია ასეთი ფიქრი, ჩემო ბაყდარ. საბყარი. სოფელი. 1944 წელი. საბყარს. გწერს შენი ბაყდარი. მოკლედ გწერ ჩემო საბყარ, არა მცალია, გონი სადაცაა შეტევაზე უნდა წავიდეთ. აქაური ქართველები დამცინიან, ჩემთან ვინც ომობენ. ბაყდარი რო პირველად ჩამოვიდა ომში და ბრძოლას შეხედა, ავტომატი გადააგდო, წავიდა მეთაურთან და გამოუცხადა. კაცებთან რა ხელი მაქვს, ტანკებთან მაომეთო. წადი ძმაო, თავი დაგვანებე, ის არ გვეყოფა ხალხს რო ვხოცავთ. დევის ცოდვაში მაინც ნუღარ გაგვრევო. აბა წავედი. ბაყდარი. ფრონტის ხაზი. 1944 წელი. ბაყდარს. გწერს შენი საბყარი. ბაყდარ, შენ არ მომწერე, რა ხუმრობაა გიტყდა, სერიოზულად ვილაპარაკოთო. რა კი მაინც შენსას არიშლი, მაშინ რასაც გიმალავდი, იმას მეც მოგწერ. ამას წინათ ნაცარქექია შემხვდა, მხარზე ჩემი ჭიპლარი ჰქონდა გადაკიდებული, გამაჩერა და მითხრა. შენ საბყარი არა ხარო? საბყარი ვარ მეთქი. ხოდა ძმაო, აჰა წაიღე შენი ჭიპლარი და მშვიდობაში მაიხმარე, მამწყდა წელი ამის თრევით, ამდენი ხანია დავათრევ და არაფერში არ გამომადგაო. მომიგდო და წავიდა. ახლა შენ ჩამოსვლას ველოდები, შენ უნდა ჩაგიდო ჯიბეში, ოღონდ იცოდე, შენც იმ დევივით ჯიბე გახრეტილი არ ჩამოხვიდე. შენი საბყარი. სოფელი 1944 წელი. ჩემო საბყარ, გწერს შენი ბაყდარი. და რომ მოგიკვდა თუ გახსოვს. არა, მეორედ რომ მოგიკვდა, ეგ როგორ არ გეხსომება. პირველად რომ მოგიკვდა, რაღა თქმა უნდა ისიც გეხსომება. დის სიკვდილს რა დაავიწყებს კაცს. და ძმისათვის ისეთივე შეუცვლელია, როგორც მზე მთვარისათვის. ძმის უბედურებაზე, დის თვალებიდან ჩამოგორულ ერთი ცრემლის კურცხალშიც კი უკლებლივ ჩანს, რაც კი მის ძმას გადახდენია ბავშვობიდან გარდაცვალებამდე, თუ ამას გულისხმიერი კაცი გულდასმით დააკვირდება. დას სხვანაირი სიყვარული აქვს ძმისა. დას ისეთ ადგილას უზის ძმა გულში, მკვდარიც რომ იყოს და საამქვეყნოდ ძმის მწუხარება გაიგოს, წავა, ღმერთს შეეხვეწება. ღმერთო, დედამიწაზე ჩემი ძმა შეწუხებულია, გამიშვი, გამაცოცხლე, ნახავ, გულს გავუთბობ და წამოვალ მერე ისევ აქეთ, შენთან ახლოს ყოფნას რა მირჩევნია. ჯერა, შენმა დამაც ღმერთს თხოვა. ახლა შენზე ვფიქრობ და მოდი, ჩემთვის მოვყვები ამას, ვითომ არც ყოფილა და ახლა ვიგონებ ასეთ ამბავს. ვიწყებ საბყარო, შენ ისეთი კაცი ხარ, რამე რო გამომრჩეს საყვედურებით ამიკლებ მერე. ვიწყებ. ჰო, დაიწყე თუ იწყებ. ვიცი ამა სიტყვი ამ წერილს რო წაიკითხავ. ვიწყებ. დაიწყე კაცო, რა შამიჭამე ისედაც ქვეყნისაგან ჩაჭმული გული. მაშაბა მაემზადე, ვიწყებ. არ დაიწყებ და ვინ შენი წერილი წაიკითხოს, ძაღლი მიაკვდეს სულში. რა იღბალი მაქვს, ვის გადავეკიდე,
მარჯვენა ჯიბე ჰქონოდა რა დევს გახრეტილი, რომ შენი ჭიპი დაკარგულიყო, მაშინ ვნახავდი, რასაც დაიწყებდი. დაიწყე რა. გიტლერმა დაუწყო მთელ მსოფლიოს ომი და შენ ჩემი დის სიკვდილის ამბავს ვეღარ იწყებ? ჰო, კარგი, ვიწყებ. აი, ახლა კი ჩუმადა ვარ, გინდა დაიწყე და გინდა არა. შენ იმდენს იზამ, სანამ ჩემი დის ამბავს დაიწყებდე, გონი ისეთი ომი ატყდეს მანდ, სუდა გავიწყდეს ჩემთან გამოსაგზავნი წერილიცა და მკვდარ ცოცხალიცა. ჰო, აბა მაშ, მოკვდა საფყარის და სამძივარი. ხანში იყო შესული და მოკვდა. ქმარი აღარ ჰყავდა და რძლებს გაუხდა მიცვალებული თავშისაცემი. შვილები ქალაქში გაიქცნენ ხარჯის პურღვინის მოსატანად. აპარეკი სხვა სოფელში ცხოვრობს, ხო არ დაუძახებ, ჩქარა გამაიქეც, შენი და საიქიოს წავიდაო. გააპატიოსნეს რძლებმა ცხედარი, ჩააწვინეს კიდეც საკაცეში, თავით სანთელი დაუნთეს, ბოთლით წყალი დაუდგეს. ეგრე იციან, სანამ საიქიოს მივა, გზაში წყალი არ მოსწყურდესო. ჩემო მამტერმა გაძლოს საიქიომდე უწყლოდ. სადიშოვი, ტარტაროზები დაგალევინებენ თუ რა? მწყურვალი ერთ მთას ვერ გადაივლი და აბა საიქიომდე როგორ ივლი, დავარდები და ვეღარც საიქიოს მიხვალ, აღარც სააქაოს ახარ. გდიხარ შუა გზაში, თუ ღვთისნიერმა მიცვალებულმა ჩამაიარა და თავისი წყალი დაგალევინა, კიდე არა გიშავს, მაგრამ ხო ხედავ, რა ქვეყანა გახდა კაცო. აქ არავინ გასმევს წყალს და იქ ვის იმედზე უნდა წახვიდე. ჯობია ისევ ერთი ბოთლი საკუთარი წყალი წაიღო. დაგამძიმებს თუ რა, ისეთი სიმძიმე გაქვს სააქაოს ნატარები, რომ ერთი ბოთლის სიმძიმე რაღა არის. ამიტომაც დაუდგეს რძლებმა თავით წყალი. უფროსმა რძალმა თქვა, მოდი ერთი ბოთლი არაყიც დავუდგათ თავით, რა ვიცი, იქნებ ვინ ხვდება გზაშიო, მაგრამ უფროსმა იუარა. აბა რას ამბობ, შეკაიდედ მამიშვილო, გასავათებული ქალია, სხვას რომ მიაწვდის არაყს, თვითონაც რო პირი წაუწდეს, ხო დათვრა. დათვრება და ან დაეძინება, ან გზა აერივა და ვინ იცის საიქიოს მაგიერ სადამოყოფს თავს. აღარ დაუდგეს არაყი, ხორბალი დაუდგეს პატარა ჯამით. დიდი მჭამელი კი არ არის, მაგრამ ის არა თქვას, რძლებმა საგზალი არ გამომატანესო. ეს ყველაფერი რო ლამაზად ჩააწიკწიკეს რძლებმა, გავიდნენ და სამზარეულოში დასხდნენ. თან 2-3 მეზობელი შემოემატათ სალაპარაკოდ. ჭირია, სუფრა არის გასაშლელი, უნდა ილაპარაკონ, აბა რა. მიცვალებული თავისთვის წევს ჩუმად, ის დროა გასული, კარგა 1-200 ვერსი მაინც ექნება გავლილი საიქიოსკენ მიმავალ გზაზე. ამ დროს მოვიდა საფყარი. კარები ღიაა და ჩუმად შემოვიდა სახლში. ეტყობა, ქალები სამზარეულოში ისი არიან ლაპარაკით გართულნი, ვერ გაიგეს საფყარის მოსვლა. დაძმური სიყვარული სხვა არის და ამოუჯდა საფყარს გული. ელაპარაკება დას. რას არ უყვება, ეს გახსოვსო? ესაო? იქ რო ვიყავითო, რომ მოგვნათლესო. რომ მოგვნათლეს, როგორ არ მახსოვსო. ამოიდგა უცებ მიცვალებულმა ენა. შენ ქორწილში რომ მე და ბაყდარმა ვითამაშეთ, ისაო? ეგეც კარგად მახსოვსო. კიდევ რაღაცის გახსენება უნდოდა საფყარს, მაგრამ დამსთხოვა, რაღაცა ვიწრო და ვწევარ, არიქა, ჩემს რძლებს დაუძახე, ჩემს ლოგინზე გადამაწვინონო. ადგა საფყარი, შევიდა სამზარეულოში და ეუბნება მიცვალებულის რძლებს. ქალებო, სამძივარი გთხოვთ, აქ ვიწრო და ვწევარ, ლოგინზე გადამაწვინეთო. გადამაწვინეთო, რო იკივლეს ქალებმა, იქ ისეთი ამბავი ატყდა, მაგას ვეღარ აგიწერ ჩემო საფყარო. აქ ისეთი ამბავი ატყდა, შენი დის რძლების კივილი მონაგონია, ისეთი სროლაა, ისეთი ქუხილია. გავრბი ვარ, მაგრამ მაინც დავამთავრებ ამ წერილს. ღმერთმა გაგინათლოს დის სული, შენცა და ყველას, ვისაც დაჰყავდა და აღარ აჰყავს სააქაოზე. ბაყდარი, გავრბი ვარ, 1944 წელი. ჩემო ბაყდარ, გწერს შენი საფყარი. როგორღაც გული მაქვს დარდიანი და არ იკითხავ რატო. რატო საფყარ? კითხე ალბათ არა, იმიტომ ჩემო ბაყდარ. ყველას ალბათ იმიტომ გვაქვს დარდიანი გულები საფყარ,
კაცები ვართ და დარდიანი გულებიც უნდა გქონდეს. კაც თუ რაღაც დარდი არ აწუხებს, თუ რაღაც დარდის ჭია არ უღრნის გულის გულს, ის კაცი კი არა და ჩვენ წინაპრებს უთქვამთ, უდარდელი კაცის დედავატირეო. დარდი კაცს ალამაზებს, როგორც დილის ნისლი მაღალ მთას. დარდი კაცის სულში ისიანთია, როგორც ღვთისმშობლის ხატის წინ დანთებული თაფლის სანთელი. ერთი კია, დარდს გული არ უნდა შეაჭმევინო, მაგრამ მე ვიცი, შენ სხვა რამ დარდით მწერა მწერილს, თორემ ვინ ბაყდარი და დარდების გამქარვებელი. თქვი, ჰა, გისმენ, სანამ ბრძოლაში დამიძახებენ. ამ 3 დღის წინ თქვენთან გადავედი ბაყდარ. ვიფიქრე, იქნებ წერილი გამოაგზავნა მეთქი და არავინ დამხვდა შინ. დავჯედერე ფანში, დავიწყე ლოდინი. უცებ რაღაც ბზუილი შემომესმა სახლის სხვენიდან. ავიხედე, არავინ არის. ბუზების საქმე ბზუილია და უნდა იბზუვლონ, აბა რა უნდა ქნან. შენეგა თქვი, ადამიანების საქმე რომ ადამიანობა არის და კი არ ადამიანობენ, გლობენ და გველობენ, ამას რა თქმა უნდა ყველაზე არ ვამბობ. თორემ ზოგი კაცი იმაზე მეტ ადამიანობას გასწევს, 1000-იც რო ვერ შეძლებს. ბუზები კი მშვენივრად ბუზობენ და მშვენივრად ბზუიან. რა მოხდა მერე? სახლის სხვენიდან ბუზის ბზუილი შემომესმა, გამიხარდა კიდეც, სამარისებური სიჩუმე რატომ უნდა იყოს ბაყდარის სახლში, ბუზმა მაინც იბზუვლოს მეთქი. ბზზ. უფრო ხმამაღალი და გავმული ბზუილი შემომესმა. შემეშინდა, რაღაც არ ჰგავდა ჩვეულებრივი ბუზის ბზუილს. ბზზ. წამოვდექი. საბყარ, შენახარ? მომესმა ბუზის ხმისნაირი ხმა ზემოდან. გავჩუმდი. ვიფიქრე, იქნება მეჩვენება მეთქი. საბყარ, შენახარ მეთქი? უფრო ხმამაღლა დამიძახეს. ჰო, მე ვარ. დაჯექი, ახლავე ჩამოვფრინდები. დავჯექი, მაგრამ ვფიქრობ, თუ კაცია ჩამოვა, მაგრამ ეს ჩამოვფრინდები რაღა არის. შიში როდისმე გიჭამია ბაყდარ. ხო იცი, შიშზე უგემური საჭმელი არ არსებობს ამ ქვეყანაზე. სხვა საჭმელებს ხო გემოაქვთ, ზოგს ისეთი ცუდი და ზოგს ასეთი ცუდი. მე უგემურ საჭმელებზე გეუბნები, თორე შენ ხო ჩემზე რამდენჯერ დიდი ხარ და საჭმლის გემოც არავინ დაიკვეხნოს შენაირად, მაგრამ მე რო კაი საჭმლის გემო ვიცი და მე რო უგემური საჭმლის გემო ვიცი, ტყუილია. იმას ვამბობ ბაყდარ, რო გემო ვიცი მეთქი, მაგრამ შიშის გემოს ვერ გეტყვი. როგორია იცი, თლიანად უგემურად რომ გადაგაქცევს ადამიანს. ტვინი, გული, სული, ფილტვი, თვალები, ხმა და თმაც კი უგემური გიხდება შიშის დროს ადამიანს. ჰოდა, აი ეგეთი უგემური ვზივარ იმ დღეს შენს ტელეფონში და იმ ვიღაცის ჩამოფრენას ველოდები სხვენიდან. ბზზ. მოფრინავს, მაგრამ რა მოფრინავს? ლამის შენ ხელა ბუზი ჩამოფრინდა სხვენიდან და ჩემ წინ დაჯდა. სად გავიქცევი? მთელი დერეფანი უკავია. გასაცლელი არსაითა აქვს. ახლა ვამბობ თორე, გაიქცევი და ფეხ თუ ვერ დაგეწევა, ფრთები ზედა რა აქვს? ერთხელ, მანდ ომში, დიდი თვითმფრინავი ვნახე. იმ ხელა ფრთები ამ ბუზს რომ ჰქონდა, იმ თვითმფრინავსაც არ ექნებოდა. ამოვიოხრე, მეტი რაღა მექნა. რას ოხრავ, საბყარო? კითხა ბუზმა. რა ვიცი აბა? ვოხრავ იმიტომ, რომ უსამართლოდ მეჩვენება ახლა ეს ქვეყანა. რატომ ვითომ? უსამართლობაა, აბა მა რა არის? კაცი უნდა იყო და ბუზისა გეშინოდეს. კაცს სულაც აღარ უნდა ეშინოდეს იმის მერე, რაც ბუზი შეჭამს, ხომ გაგიგონია, იყო და არა იყო რა. ახლა შეგჭამ და შენ აღარ იქნები. როგორ? იმოდენა ომებს და ტყვიების ზუზუნს გადავურჩი და ახლა შენ უნდა შემჭამო აქ? შენ რომ ომიდან ცოცხალი არ მოსულიყავი, ბაყდარი დღესაც სახლში იქნებოდა. შენ რა იცი ბაყდარი ვინ არის? როგორ არ ვიცი? ბაყდარის მამამ რომ დევს ჭიპი ჩაუდო ჯიბეში, სწორედ იმ ჭიბზე ვიჯექი და იქ უცებ ისე გავიზარდე, ძვლივს ამოვფრინდი. ასე ჩემო მანასეო, ხან ისე და ხან ასეო. აქამდე შენებურად იყო, ახლა ჩემებურად არის ეს ქვეყანა და შეგჭამ, აბა რას ვიზამ? მაიცა, შენ თუ ლექსად მეუბნები,
მეც გეტყვი ერთს, ნახოთ რა სიტყვი. უგვანო ბუზი იქ ბზუის, სადაც ტყუილი ტყუისო. ეგრა აბდაუბდა თქვი. სულაც არა, შენ იქა ბზუი, სადაც ტყუილი გატყუებს. მაინც ვერ გავიგე. რაღა ვერ გაიგე, შეკარგო ბუზო, შენი ძუძუმტე ბაყდარი ჰიტლერს ეომება. ამ წუთას რო ცოცხალია, მეორე წუთში შეიძლება მოკლან კიდევაც და შენ მე აქ მედიდ ბუზები და შეჭმას მიპირებ. ბაყდარი უნდა მოკლანო? ვინა? ვინ ბედავს მაგას? ვინა და ჰიტლერი. ჰიტლერი ვინღა არის? ჩქარა გამაგებინე მეთქი, ჩქარა. გადაირია ბუზი. მითხარი ახლა ვესაით გავფრინდე, რო იმისი მზე დავაბნელო. აბა, რუკას ხო ვერ დაუხაზავდი? თითით ვაჩვენე ის მიმართულება, საითაც აპირებდა მზის დაბნელებას. გაშალა თავისი დიდი ფრთები და გამოფრინდა. არ ვიცი, კი გამოფრინდა მანდეთ, მაგრამ ბუზმა რა იცის, სახეზე ცნობს ჰიტლერს თუ რა? სადმე პატარა ბუზებს არ ჰკითხოს, ჰიტლერი ვინ არისო? ის პატარა ბუზი რას გაიგებს ვინ არის და საით გაუშვერს ხელს? მეშინია, ემანდ თავგზა აბნეულს, სხვა არავინ შემოეჭამოს და დავიხუპნეთ. საპყარი. სოფელი. 1944 წელი. ჩემო ბაყდარ. გწერს შენი საპყარი. წერილს რატომ აღარ ამწერ ბაყდარ, რაშია საქმე? მე კიდევ სიზმარში გნახე. ვითომ წითელ ჭიანჭველაზე იჯექი და მიაჭენებდი. ფიქრობდი, რა ხდება, ეს ამოდენა კაცი ჭიანჭველაზე ზის და ფეხებს მიწაზე ვერც კი უწვდენს. ფერდებში სცემდი ქუსლებს და ისიც გამალებული მირბოდა. უკან ცხენოსანი ჯარი მოგდებდათ ჭენებით და ძლივს გეწეოდნენ. როგორც ჩანს, შენი ჯარი იყო, დროშების ფრიალით მოგდებდნენ. მე გორაზე გადმომდგარი გეძახდი. ბაყდარ, საით მიდიხარ? შენ არც კი შეგიჩერებია ჭიანჭველა, მარტო თავი შემოაბრუნე ჩემკენ და ომახიანად გამომძახე. ომში მივდივარ, ომში, მტერს დავამარცხებ და მოვბრუნდები. აგრე ჭენებით, ჭიანჭველაზე ამაყად ამხედრებულმა ჩაიარე მთელი ხეობა. მე რაღა თქმა უნდა, მანამდე ვიდექი იმ გორაზე, სანამდე შენ და შენი ჯარი ხეობის ბოლოს თვალს არ მიეფარეთ. მერე რატომღაც ცრემლის კურცხალი ჩამომვარდა თვალიდან, ჯერ ჩემს ფეხებთან დაეცა, მერე ფერდობზე ჩამოგორდა და იქით გამოექანა, საითაც შენ წახვედი. სადღაცა თუ ხარ და იქიდან გაიქცევი, ეტყობა, იქ აღარ შეგეძლო ყოფნა და იმიტომ გაიქეცი. გაქცეული სადაც მიდიხარ, ეტყობა რაღაც გეწევა იქითკენ. ალბათ ჩემს ცრემლსაც, ჩემს თვალებში ყოფნა აღარ შეეძლო და იმიტომაც გამოიქცა შენკენ. საპყარი. სოფელი 1944 წელი. ბაყდარს. გწერს შენი საპყარი. ეტყობა, ძალიან შეწუხებულია ის დევი, ისევ სიზმარში ვნახე. მოვიდა, დარდიანი სახით ჩამომიჯდა სასთუმალთან და მეჩურჩულება. საპყარ, ჰო რა იყო, ხო ხედავ მძინავს. გამარჯვება, გაგიმარჯოს. ნემსი და ძაფი ხო არ გექნება. რად გინდა? ხო იცი, მარცხენა ჯიბე მაქვს გახეული და იმის გაკერვა მინდა. არა ძმაო, სადაც ჩემი პაპის აქეთ ჯიბე გამოხეულმა იარე, ახლა რა ჯიბის გაკერვა აგიტყდა. ვიცი როგორ იომე და სისხლი ღვარე, ვიცი როგორ ეწამე და იღბალსა მინდა გწიო, ჯიბე მინდა გავიკერო, მერე მოიტანე და რაც შენ შვილებსა და შვილიშვილებს, რაც შენი საყვარელი ადამიანების შვილებს ჭიპებს დააჭრით, სუ იმით ამოვივსებ ორივე ჯიბეს. თხილი ხო მიყვარს, ერთი თხილი რა არის, იმასაც კი აღარ ჩავიდებ შიგ, რო ხელი არ წამიცდეს და კიდი არ გავიხიო ჯიბე. აბა მერე ნახონ შენმა მტრებმა, როგორი დევივით მოდგმა გეყოლება. რა იღბალი მაქვს ჩემო ბაყდარ, სიზმარშიც კი არა მაქვს იღბალი. შემოვიარე მთელი სახლი და ვერც ნემსი ვიშოვე და ვერც ძაფი. დარდიანი წავიდა დევი. საპყარი. სოფელი 1944 წელი. ჩემო საპყარ. გწერს შენი ბაყდარი. სამწუხარო ამბავი უნდა მოგწერო. სანამ ჩემი წერილის კითხვას გააგრძელებდე, ადექი და ის ფოტოსურათები დაათვალიერე ფრანგმა მთასვლებმა რომ გადაგვიღეს. შენც ხომ მომწერე ერთი წერილი ამის შესახებ.
ხედავ რას ვგავარ. გახსოვს, მაშინ რო ირწმუნებოდნენ ეს კაცი კი არა, ეიფელის კოშკის მირაჟიაო. რა გინდოდა ბიჭო, რაზე მაქნევინე ის საქმე, გონებოდი ეიფელის კოშკი. ეს საქმე ხო აღარ დამემართებოდა, რაც იმად გადამკიდეს აქ დამემართა. ან რაღა ახლა გავახსენდი ამ ჩემი ცოდვით სავსეებს. აქ გიტლერი ნამდვილ კაცებს დასდევს, იმ შენმა სანაქებო ფრანგებმა კიდე ამ გაგანია ბრძოლაში თოვლის კაცს დაუწყეს დევნა. მერე არ იკითხავ ვინ არის ის თოვლის კაცი. მე ვარ ჩემო საფყარ, მე. გაზეთში დაიბეჭდა რომ საქართველოში ამადა ამ სოფელში, რა თქმა უნდა ჩვენ სოფელში, ამადა ამ დროს ფრანგმა მთასვლებმა თოვლის კაცი ნახესო. თან ჩემი სურათიც არის იმ გაზეთში დაბეჭდილი, თქვენი სურათებიც არის, გარს როგორ მახვევი ხართ, როგორ შემომყურებთ. თვითონ იმ ფრანგების სურათიც არის დაბეჭდილი, აი ამათ ნახეს ტყუილი არ გეგონოთო. მერე აღწერილია ტყუილი, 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 ტყუილი რო. დაარიგეს ეს გაზეთები და მერე მოხდა რაც მოხდა. ვინ არ გიცნობს, იმ წუთას ხელი დამადეს ეს არისო. წამიყვანეს გენერალთან, მოვიყვანეთო, მოახსენეს. გენერალმა მაგიდაზე გადაფარებულ რუკაზე ის გაზეთი გაშალა და მეუბნება. ამ კაცს თუ იცნობ, ჩემ სურათს დაადო თითი. ვიცნობ ბატონო გენერალო. ვინ არის თუ იცნობ. უარი როგორ თქვა, მე ვარ. აქ საიდან გაჩნდი? ჩემი სოფლიდან, ბატონო გენერალო. მე გეკითხები ამ სოფელში როგორ გაჩნდი მეთქი. როგორც ყველა ჩნდება ბატონო გენერალო. მასხრადაც მიგდება რა. იყვირა გენერალმა და გასცა ბრძანება. სასწრაფოდ მოათავსეთ იზოლაციაში და ვაი თქვენი ბრალი თუ გაგექცათ. წამიყვანეს და ჩამაგდეს ბნელ სარდაფში. რაღა თქმა უნდა დამიყენეს მცველები. ვზივარ და ვფიქრობ. რა გინდოდა შეჩემი ცოდვით სავსე საფყარო, არ მოვშარდავდი და ხო ვეგონე იფრანგებს ეიფელის კოშკის მირაჟი. მერე დაიწყო ჩემი დაკითხვები. თოვლის კაცი ვარ თუ უბრალო სოფლელი? უცხო პლანეტელი ვარ თუ დედამიწის მკვიდრი? გიტლერის აგენტი ვარ თუ? აღარ დაადგა ჩემ წამებას საშველი. ის იყო თავის მოკლა დავაპირე, რო კარი იმ ჩვენმა ნაცნობმა დევმა არ შემოამტვრია. მიყარ მოყარა მცველები, გამომიტაცა და გამომაქცია. ღამეა, მაგრამ მთვარის შუქია. მოვრბი ვართ, მოგვდევენ და გვესვრიან. ვაი დედა, დაიძახა უცებ დევმა და მუხლებზე ჩაიკეცა. მივვარდი, ტყვია შიგ გულში ჰქონდა მოხვედრილი. ხელი ჯიბეში ჩაიყო და თხილები ამოიღო მუჭით. აჰა, ეს საფყარს წაუღე და უთხარი, თავის შვილებს და შვილიშვილებს აჭამოს. ისეთები გაიზრდებიან რო. არ შეეშინდეს, მე მართლა დევი კი არა ვარ, მე კეთილი ვარ. ეს თხილებიც სიკეთის თხილებია და ვინც ამათ შეჭამს, სულ ყველაც კეთილი იქნება. დევმა ერთხელ შეხედა ცას და ისევ ის თქვა. ვაი დედა, წაიქცა და სული დალია. ჩვენი მდევრები უკვე ახლოს იყვნენ და გავიქეცი. ვეღარ დამეწივნენ. დიდხანს ტყე-ტყე ვიარე და ბოლოს პარტიზანებთან მოვხვდი. ამ თხილებს ძველებურად კონვერტით გიგზავნი. მე სანამ ომი არ დამთავრდება, არ ჩამოვალ, ძალიან მინდა რომ გავიმარჯვო. ერთი რამე მაგრად მჯერა. კაცი სანამ ცოცხალია, არ მოკვდება, ხოლო თუ მოკვდა, აბა მითხარ რისიღა უნდა ეშინოდეს. სიკვდილის იქეთ უფრო დიდი სიცოცხლეა. ბაყდარი, პარტიზანების ქოხი ტყეში. 1900 წელი. სოფელში ამბავი მოიტანეს. გაიგეთ ხალხო, გაიგეთ, გიტლერს სიკვდილის ბუზი დასჯდომია. საფყარმა ეს გაიგონა თუ არა, ხმამაღლა ჩაილაპარაკა. ის არის ის ბუზია, გაუგნია გზა, მიუღწევია. დაჯდა და თუთუნი შეახვია. სოფელში ბევრი დაბრუნდა და ბევრი ვეღარ დაბრუნდა. ბევრს დიდხანს ელოდნენ. საფყარიც ელოდა ბაყდარს. ელოდა, მანამ შეეძლო. ერთ დღეს კი სიკვდილის მოსვლა იგრძნო, თვითონვე წამოწვა ტახტზე გულაღმა და თქვა, არ მეშინია, არა. კაცი სანამ ცოცხალია, არ მოკვდება, ხოლო თუ მოკვდება,
აბა რისიღა უნდა ეშინოდეს. სიკვდილის იქეთ ხომ უფრო დიდი სიცოცხლეა და რაც ამ ქვეყნად ვერ ვუთხარით ერთი მეორეს ჩემო ბაყდარ, მოვალ და მანდ ვისაუბროთ. საფყარისა და ბაყდარის მაგიერ, ამ მოთხრობის დამწერი გოდერძი ჩოხელი. მინაწერი. ზამთრობით ჩემს სოფელში დიდი თოვლი მოდიოდა. ყოველ დღე თოვდა და თოვდა. 7-8 თვის განმავლობაში მთლად თეთრი იყო გუდამაყარი. ერთ დილით წითელი თოვლი წამოვიდა ციდან. საღამომდე წითელი თოვლის ფანტელებს ბარდნი და ზეცა. პატარა ვიყავი მაშინ, მაგრამ კარგად მახსოვს, როგორ ტიროდა ხალხი. რომელიმე ვარსკვლავზე ეტყობა ომი გაჩაღდა და ეს სისხლიანი თოვლიც იქედან მოდისო. ვიღაცას ეს ამბავი გულუბრყვილობად მოეჩვენება ალბათ. გონიერი ხო დაფიქრდება, ზოგჯერ რამხელა სევდა იმალება გულუბრყვილობაში. 1999 წელი.